მოგამოცდილება, რომელიც უკავშირდება და ქვიარ აქტივიზმს და იმ პაუზამ, რომელიც მათ შორის დაუკავშირდა პანდემიას, საინტერესო თვითშეღრმავების და თვითრეფლექსიის გამოცდილებების შექმნა თემის შიგნით და გუშინ ნამდვილად ძალიან საინტერესო მოხსენებები ვიხილეთ ადგილობრივი აქტივისტების მხრიდან. გუშინ ჩვენ ასევე ქონდა საინტერესო პანელი, სადაც ჩვენი keynote speaker-ი ბოჟან ბელიჩმა ასევე წარმოგვიდგინა ძალიან საინტერესო მოხსენება ქვიარობის პოტენციალთან დაკავშირებით. დღევანდელი ჩვენი მეორე დღე ფორუმის ეთმობა ультраконсерваტიული ჯგუფების აღზევების თემას და მისი უფრო ფართო ისტორიულ კონტექსტში, გეოპოლიტიკურ კონტექსტში, თუმცა ადგილობრივი პოლიტიკის კონტექსტში გააზრების მცდელობას. დღეს ჩვენ წინა დღის მსგავსად გვაქვს ორი პანელი. პირველი პანელი მეტწილად ქართული რეალობის ანალიზზე იქნება ორიენტირებული და მეორე პანელით ჩვენ უფრო მეტად შევეცდებით ეს პრობლემა და ეს საკითხი ფართე პოლიტიკურ, ისტორიულ და გეოგრაფიულ ჭრილში დავინახოთ. დღევანდელი ჩვენი მოხსენე ფორუმის ამ პანელის სტუმრები არიან ძალიან საინტერესო კვლევრები, აკადემიის წარმომადგენლები, რომლებიც უკვე რამდენიმე ხანია ამ თემაზე ფიქრობენ და მათი დისერტაციები, აკადემიური სამუშაოები თუ კვლევითი სამუშაოები სწორედ ამ თემას უკავშირდება. კერძოდ დღეს ჩვენი სტუმრები არიან თამთა გელაშვილი, ოსლოს უნივერსიტეტი, ნორვეგიის საერთაშორისო ურთიერთობების ინსტიტუტის დოქტორანტი, ანარე ხვიაშვილი, იორკის უნივერსიტეტის დოქტორანტი, ქეთი სართანია, სოციოლოგი და თამარ ხადაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. ჩვენ ცოტა ხანში მათ მოხსენებებს მოვისმენთ ამ თემაზე, თუმცა შესავალში შევეცდებით რამდენიმე სიტყვა თქვა, რატომ ჩავთვალეთ, რომ ფორუმის მეორე დღე სწორედ ამ თემას უნდა მიცნო და ახალ კონსერვატივიზმს, იგივე მორალურ პოლიტიკას, რომელიც უკვე რამდენიმე წელია სერიოზულ ლიშფოთისაგანი ხდება როგორც დასავლეთ ევროპაში, ასევე ამერიკაში და შეიძლება ითქვას, რომ ამ პოლიტიკურმა ჯგუფებმა სერიოზული განაცხადი გააკეთეს ქართულ კონტექსშიც. გუშინაც ჩვენ ყველაზე ხშირად რასაც ვახსენებდით, ეს იყო 5-6 ივლისის მოვლენები და ის ძალიან მძიმე ძალადობრივი და ტრავმატული გამოცდილება, რომელიც ამ მოვლენებს დაუკავშირდა. ერთ-ერთი მთავარი საკითხი ქართულ კონტექსტში ამ ჯგუფებთან მიმართებით ნამდვილად არის მათ მიმართ მკაფიო ლოიალობა ხელისუფლების მხრიდან და ის სამართლებრივი თუ პოლიტიკური იმუნიტეტი, რომელიც ამ ჯგუფებს ქართული ოცნების მართლობის პირობებში აქვთ. და ბუნებრივია, რომ იმ ფონზე, როცა ამ ჯგუფებიდან მომდინარეობს მზარდი ძალადობრივი გამოცდილებები და აშკარა ამგვარი პოლიტიკური ლოიალობა თუ მხარდაჭერა, ის ჩვენ საგანგებო მდგომარეობაში, ფიქრის რეჟიმში გვაგდებს და ნამდვილად პირველი საზრუნავი, რომ როცა ამ საკითხებზე ვშელობთ, არის ხოლმე უსაფრთხოება და მყისიერი რეაგირება. თუმცა ჩვენ ვფიქრობ, რომ იმისთვის, რომ ჩვენ უფრო ფართედ დავინახოთ ეს გამოწვევა, გარკვეული დისტანცირება, ისტორიული პერსპექტივით კონტექსტუალიზება არის მნიშვნელოვანი და შედარებით უფრო ცივი გონებით ამ ჯგუფებზე და ამ კონტექსტზე მსჯელობა და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ თქვა მყისიერი ფიქრისა და რეაგირების თუ უფრო გრძელვადიანი ფიქრისა და ამ საკითხზე გადაჭრისა თუ გამკლავების გზებზე მიმდინარე დღეს ან მიმდინარე პანელების ფარგლებში ვიმსჯელებთ.
როდესაც ახალი კონსერვატივიზმის თუ ვთქვათ იგივე მორალური პოლიტიკის აღზევებაზე საუბრობენ და წერენ აკადემიაში, უნდა ითქვას, რომ პირველი შფოთი, რაც ამ საკითხს უკავშირდება, ეს არის სწორი სახელების დარქმევა, რომელიც მხოლოდ პოლიტკორექტულობისა ან იდეოლოგიური კლასიფიკაციის საკითხი არ არის, მას დიდი მნიშვნელობა აქვს თავად პრობლემის მიზეზების ძიებისა და სწორი სახელდებების თვალსაზრისითაც და სტრატეგიული თვალსაზრისითაც, სწორედ იმიტომ, რომ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც არაერთ პროგრესულ დემოკრატიულ ძალას, ვთქვათ, სხვადასხვა საზოგადოებებში და ქვეყნებში აქვთ, ეს არის სწორედ საპირისპირო სტრატეგიებზე ფიქრი და სწორი სახელდება ამ პროცესის, იმიტომ რომ თქვათ, თუ სხვა შემთხვევებში გარკვეული ექსტრემისტული გამოვლინებები კონკრეტულ საზოგადოებებში ადვილად მოინიშნებოდა, როგორც მიგრანტების პრობლემა ან მუსლიმების პრობლემა, ის შინაზარდი, ხო, რაღაცა გამოცდილება გახდა, რომელიც უფრო ფართე საზოგადოების წრეებისგან არის გაზიარებული და შესაბამისად სწორი სახელდება ძალიან მნიშვნელოვანი ხდება თქვათ თავად ამ კომუნიკაციის დიალოგის თვალსაზრისითაც, ხო, დემოკრატიული დიალოგის თვალსაზრისითაც, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზა არის ამ საკითხის თაობაზე მსჯელობის გააზრებისა და პასუხის. ამიტომაც არის რა, ალბათ, ჩვენ სენაშიც გარკვეული დაბნეულობა ჩანს, ჩვენ მათ ხან ულტრაკონსერვატულ ჯგუფებს უწოდებთ, ხან ულტრამემარჯვენე ჯგუფებს, ხო, ხან ახალ კონსერვატივიზმს და ასე შემდეგ. ქართულ რეალობაში პოპულარულია მათი დაძახება ანტილიბერალურ ჯგუფებად ან პრორუსულ პუტინისტურ ჯგუფებად, ალბათ ეს ორი ბოლო სახელდება უფრო პრობლემური და დავო ჩანს, თუმცა ყველა შემთხვევაში სახელდების პრობლემა ნამდვილად არის და დარწმუნებული ვარ დღევანდელი ჩვენი სპიკერებიც მათ აღნიშნულად შეიძლება სხვადასხვა სახელს იყენებდნენ. თუმცა ამ ჯგუფების ისტორია ნამდვილად უფრო შორიდან იწყება, თუ ჩვენ 2000-იანი 2010 წლის შემდგომ პერიოდში ვხედავთ გარკვეულ ორგანიზებას, თუმცა უფრო მკაფიო განაცხადი ჩვენს კონტექსტში ჩემი თვალსაზრისით დაახლოებით 2016 წელს უკავშირდება, როცა ისინი ღიად და დემონსტრაციულად გამოდიან საჯარო სივრცეებში, თუმცა რა თქმა უნდა ორგანიზებული თუ სოციალურ ქსელებში არსებობა გაცილებით უფრო ადრეულ პერიოდს ითვლის, ხო, ჩვენთან უფრო გვიან ჩდება და ალბათ ესეც უნდა ავხსნათ რატომ. ზოგადად აკადემიურ კვლევებში ახალი კონსერვატივიზმის დაბადებას უკავშირებენ იმ გამათავისუფლებელ მოძრაობებს, რომელიც რასიზმისა თუ სხვადასხვა ფემინისტური ქვეარ თუ სხვა ემანსიპატორულ პროცესებს უკავშირდება, ხო, რომელმაც ერთის მხრივ ინსტიტუციურ და სამართლებრივ პოლიტიკურ დონეზე აღიარა სხვადასხვა ჯგუფების თანასწორობა და მოქალაქეობა და რომელსაც თან ახლდა გარკვეული კონტრკულტურების ნორმალიზება, ხო, ასე ვთქვათ. და სწორედ აი ამ ნიადაგზე, ვთქვათ, ამერიკაში, შემდგომში უკვე დასავლეთ ევროპაში ჩდება ამგვარი მოძრაობები, განსაკუთრებულად კათოლიკურ ქვეყნებში, ხო, რომელიც ნელ-ნელა უფრო მეტად ლიერდება და შეიძლება ითქვას, რომ აღმოსავლეთით, ევროპის აღმოსავლეთითაც გადმოდის. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ, ვთქვათ, იგივე ესპანეთში 2004 წლის მოძრაობა, ერთი და same sex marriages ან ერთი და იმავე სქესის მქონე პირთა ქორწინების საკითხებზე ძალიან ძლიერი გამოსვლები ხორვატიასა და იტალიაში 2006 და 2008 წლებში, რომელიც სქესობრივ განათლების საკითხებს უკავშირდებოდა, 2009 წლის გამოსვლები სლოვენიაში, ასევე და იმავე სქესის მქონე პირთა ქორწინების საკითხებზე, 2012 წლის დიდი დემონსტრაცია საფრანგეთში, ხო, ეს რომელიც იყო თითქოს ყველა სანქცია და რა თქმა უნდა, მისი ყველაზე მძიმე ინსტიტუციონალიზებული ფორმა, რომელიც ტრამპის მართველობას და მის მხარდაჭერას დაუკავშირდა. და ვთქვათ, ამ პოლიტიკის ვთქვათ, არ შეიძლება არ ვახსენოთ უნგრეთი, რომლის პარალელებსაც ანარეხვიაშვილი ჩამოგვთავაზებს.
ხო და ამ ჯგუფებს და ამ პოლიტიკას რომელთაც ზოგიერთ შემთხვევაში აქვს რელიგიური ენა, ზოგიერთ შემთხვევაში სეკულარული ლექსიკონი, ასე ვთქვათ, ხო, მათ ნამდვილად უკავშირდებათ კეთრად არადემოკრატიული ვთქვათ მობილიზაციები და ზოგადად არადემოკრატიული განწყობები და იდეები, ხო, და მათთვის თქვა ინდივიდუალური უფლება და ზოგადად თქვა პიროვნული ავტონომიური საკითხები ნაცვლდება ისეთი სოციალური ერთეულით, როგორიც არის ოჯახი და მთელი რიგი საკითხები, რომელიც თანამედროვე დემოკრატიულ სისტემებში მინდობილი იყო, როგორც ავტონომიური სფერო, დეპოლიტიზებული სფერო ხდება ინტერვენციის პოლიტიკური მსჯელობისა და ჩარევის საგანი. ნამდვილად ბევრია ის ახსნა, რომელიც არსებობს ამ ჯგუფების გაჩენასთან დაკავშირებით. მას უკავშირებენ არსებულ სოციოეკონომიკურ უთანასწორობას, პოლიტიკური თანამედროვე პოლიტიკურ კრიზისებს, ლიბერალური დემოკრატიის, მას უკავშირებენ როგორც რეაქციას ნეოლიბერალიზმზე, საზოგადოების ატომიზებას და სოციალური შეჭიდულობისა და ქსოვილის რღვევას და ასე შემდეგ. თუმცა ალბათ უფრო მეტი დაბნეულობა თან საბოლოოდ იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება იყოს ის ასე ვთქვათ რეაქცია, რეაგირება თუ დემოკრატიული სტრატეგიები, რომლითაც დემოკრატიულ და პროგრესულ ჯგუფებს შეუძლიათ აი ამ პრობლემის დაძლევა და გარკვეული ალტერნატივების შეთავაზება საზოგადოებისთვის, ხო? მით უფრო რომ ხშირად მათი ორგანიზების ფორმები უფრო და ტაქტიკებიც საკმაოდ აქტიურია, ტექნოლოგიების გამოყენებით შეიძლება ითქვას, რომ ხშირად ენაც მომხიბლავი ჩანს, იმიტომ რომ ისინი ეწინააღმდეგებიან არსებულ establishments და არსებული უკმაყოფილებების ესე ვთქვათ მობილიზება და თარგმნა საკუთარი იდეების სასარგებლოდ ძალიან ადვილად ხდება, თუმცა ნამდვილად არ შეიძლება აქვე არ ითქვას, რომ ის გამოსავალი, ხო, რომელსაც ისინი სთავაზობენ ადამიანებს, ვთქვათ, თუნდაც ამ ძალიან გლობალური გამოწვევების კვალდაკვალ, ეს იქნება სოციოეკონომიკური რეალობები, უთანასწორობები, დეპრივაცია თუ დემოკრატიების კრიზისი, ხო, თანამედროვე პლევრები მას როგორც რაც პოსტდემოკრატია დემოკრატიადაც აღწერენ ხოლმე, ნამდვილად ის გამოსავალი, რომელსაც ისინი გთავაზობენ, არ არის რეალურად დემოკრატიული და რეალური ცვლილებების მომტანი სოციალური კეთილდღეობის, პოლიტიკური გაუცხოების თუ ასე შემდეგ თვალით. ამიტომაც ამ საკითხებზე მსჯელობა ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყისიერობის 5 ივლისისა და მანამდე სხვა გამოცდილებების ტრამვისა და გრძელვადიანი ამ საკითხზე ფიქრისა და გადაჭრის მიზნები და ამოცანები, ხო, შეიძლება რაღაცნაირად მუდმივად მოვიდეს ერთმანეთთან დაძაბულობაში, მაგრამ მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ ამ საკითხებზე უფრო ფართო მსჯელობა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მას გრძელვადიანი და სერიოზული პასუხი სჭირდება, მით უფრო რომ ეს მობილიზაციები ძლიერდება, მათ აქვთ კიდევ უფრო ძლიერი პოლიტიკური განაცხადები საქართველოში და ჩვენ ნამდვილად მოგვიწევს ამ საკითხზე უფრო სერიოზული დაფიქრება და პასუხის მოფიქრება. ეს იყო ძალიან მოკლედ ამ საკითხზე ჩემი მხრიდან რამდენიმე შესავალი შეფასებისა და მოსაზრების გაკეთება და ახლა მინდა თამთაგელაშვილს დაუთმო სიტყვა, რომელიც საქართველოსა და უკრაინაში ამგვარი ჯგუფებისა და მობილიზების ისტორიას და კონტექსტებს იკვლევს. მგონია, რომ ამ ველთან ყველაზე ახლოს არის თამთა და ვფიქრობ, რომ მისი მოხსენება იქნება ძალიან საინტერესო, ძალიან ღირებული და ემპირიულად კიდევ უფრო გამაგრებული და თვალსაჩინო. ხართ? მადლობა თამთა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ასევე და დიდი მადლობა წარდგენისთვის.
დღევანდელი ჩემი პრეზენტაცია შეეხება ჩემი სადოქტორო პროექტის ერთ-ერთ ნაწილს, როგორც თამთამთხრა ჩემი პროექტი შეეხება საქართველოსში და უკრაინაში ამ ჯგუფების მობილიზებას, მაგრამ დღეს ვისაუბრებ უფრო საქართველოს ნაწილზე. თუმცა სანამ პრეზენტაციაზე გადავიდოდა და მინდოდა გამეგრძელებინა და მოკლედ ამეხსნა, რაც თამთამად ილაპარაკა ტერმინების შესახებ, ამეხსნა რატომ ვიყენებ ტერმინს ულტრამემარჯვენე და რატომ არ ვიყენებ სხვა ტერმინებს, რომლებიც მას უკავშირდება. საქართველოში ამ ჯგუფებზე საუბრისას გამიგია ტერმინები, რომლებიც ძალიან ხშირად გვხვდება ასევე საზღვარგარეთ აკადემიაშიც და მედიაშიც, მაგალითად კონსერვატიული, რადიკალური, ნაციონალისტური, ანტიგენდერული და ასე შემდეგ, თუმცა ასევე ძალიან ხშირად გვხვდება ტერმინები, რომლებიც ალბათ უფრო ჩვენი რეალობიდან გამომდინარეობს, როგორც პუტინისტური, პრორუსული და ასე შემდეგ, და ასევე გვხვდება ცალსახად უარყოფითი მნიშვნელობით დატვირთული ტერმინებიც, როგორც არის მაგალითად ნეგატივისტური ჯგუფები ან სიძულვილის ჯგუფები. პრობლემა ის არის, რომ ხშირად ამ ტერმინების გამოყენებისას უფრო მეტად ეს ტერმინები გამოხატავს ჩვენს პოზიციას ამ ჯგუფების მიმართ და არა იმას, რასაც თავად ეს ჯგუფები ან ეს მოძრაობა წარმოადგენს, მის იდეოლოგიას და ასე შემდეგ, რაც თავისთავად ამ ტერმინებს აცლის სიზუსტეს. ტერმინების განმარტება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ნაწილია სოციალური მეცნიერების, მაგრამ როცა ультраმემარჯვენე ჯგუფებზე ვსაუბრობთ, მას აქვს ძალიან კონკრეტული, პრაქტიკული და ხელშესახები შედეგებიც და ძალიან მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, თუ ჯგუფს ვაღიარებთ როგორც ნაცისტურს ან ფაშისტურს, მაშინ ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, მისი მოქმედება, მის მიერ რაღაც სიმბოლოების გამოყენება, პროპაგანდა და ასე შემდეგ შეიძლება კანონის ძალით აიკრძალოს. მაგრამ გარდა ამისა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე პრევენციისა და აღკვეთის კუთხითაც, თუ ამ ჯგუფებს უწოდებთ პუტინისტურს, ნეგატივისტურს და ასე შემდეგ, სიძულვილის ჯგუფს და ასე შემდეგ, მათ ვაცლით თავის ისტორიულ მნიშვნელობას, ხო, წარმოვაჩენთ როგორც რაღაც ეგზოტიკურ განსაკუთრებულ მოვლენას, რომელიც ხდება მხოლოდ ახლა და ხდება მხოლოდ საქართველოში. რაც თავისთავად არასწორია, იმიტომ რომ თამთად შეხვამას ეს ჯგუფები ძალიან დიდი ხანია არსებობს, მათ ძალიან დიდი ისტორია აქვს, ამდენად ამ ისტორიის უარყოფით ჩვენ ვერაფერს ვისწავლით ისტორიული გამოცდილებიდან, რომელიც გვაქვს ამ ჯგუფების შესახებ, ცოდნა ამ ჯგუფების შესახებ და მათთან გამკლავების შესაძლო გზების შესახებაც, ხო? ჩემი მოკრძალებული აზრით და პოლიტიკური მეცნიერებაც ძალიან მიდის ამ კონსენსუსისკენ, თითქოს რომ ამ ფენომენს ყველაზე ზუსტად მიესადეგება ინგლისური far right, რომელიც ალბათ ქართულად ითარგმნება როგორც ультраმემარჯვენე, ანუ წინ სარტ ультраს ვიყენებთ იმის აღსანიშნავად, რომ ეს ჯგუფები არიან არა მემარჯვენე ცენტრისტული, არამედ ცოტა უფრო იქით უკიდურეს მემარჯვენე ფრთაზე. დეტალებში აღარ შევარ რატომ არის ჯგუფები მემარჯვენეები, ამას ძალიან ბევრი კითხვა მიმიღია საქართველოს კონტექსტში, თუმცა შემიძლია ამას დაუბრუნდეთ ისევ დისკუსიის დროს, თუ საინტერესო იქნება. ჩემი პრეზენტაციის დანარჩენი დრო მინდა დავთმო კონკრეტულად ჩემ კვლევას, ანუ რა იწევს საქართველოში ამ ჯგუფების მობილიზებას, რა უწყობს ხელს განსაკუთრებით. სოციალური მოძრაობების გააქტიურებისთვის პირველ რიგში აუცილებელია, რომ საზოგადოებაში არსებობდეს რაიმე საკითხის შესახებ უკმაყოფილება ან წუხილები, ხო? ეს ხშირად ხდება, როდესაც საზოგადოება გადის ძალიან სწრაფ მნიშვნელოვან გარდაქმნას ან ცვლილებებს, რასაც მოსდევს უკმაყოფილება მოსახლეობის გარკვეული ნაწილის მხრიდან. კონკრეტულად პოსტსაბჭოთა სივრცეზე არსებული კვლევებიდან ультраმემარჯვენე პოლიტიკის წარმატებას ხშირად ხსნიან დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ამ ქვეყნებში დაწყებული ძალიან ძირეული ცვლილებები. თქო, ანუ მოხდა როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური გარდაქმნა, ანუ ქვეყნები გადავიდნენ დემოკრატიულ მართლობის სისტემაზე და კაპიტალისტურ ეკონომიკურ სისტემაზე და ამ ორმაგ პროცესს მოდერნიზაციის ასევე თან დაერთო პოსტსაბჭოთა ქვეყნების მიერ ევროვნული იდენტობის ძიებისა და ჩამოყალიბების პროცესიც. საქართველოში უფრო კონკრეტულად ეს მოდერნიზაცია კიდევ უფრო დაჩქარდა ვარდების რევოლუციის დროს, როდესაც მოყვა ძალიან ბევრი რეფორმა სხვადასხვა მიმართულებით. ხო, შესაბამისად თუ ვიტყვით, რომ საზოგადოების გარდაქმნით და ცვლილების წარმოშობილი წუხილები ძალიან დიდი წინაპირობა იმისთვის, რომ ნაყოფიერი ნიადაგი შეიქმნას ამ ჯგუფებისთვის, მაშინ ადვილი გასაგებია თუ რატომ იყო საქართველოშიც მათთვის ძალიან ხელსაყრელი კონტექსტი. თუმცა აქ შეიძლება კითხვა, თუ მხოლოდ ეს დიდი ცვლილებები იყო მიზეზი, მაშინ რატომ გააქტიურდნენ ეს მოძრაობები განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე წელში და განსაკუთრებით 2016-17 წლიდან. აქ მინდოდა მეჩვენებინა და ვეცდები გავაზიარო ეკრანი, გრაფა ერთი წუთით. აი, იმედია ჩანს თქვენთანაც. ეს არის გრაფა, რომელზეც ვეცადე აღმეწერა ультраმემარჯვენე მოძრაობის გავრცელება საქართველოში და ნელ-ნელა ზრდა.
დროის გასვლასთან ერთად და ამ გრაფაზე უნდა ჩანდეს იმედია ჩანს თქვენთანაც. ეს გრაფა ეფუძნება ჩემს მონაცემთა ბაზას, რომელშიც აღწერა ყველა ღონისძიება, საჯარო ღონისძიება, ივენთი, რომელშიც ультраმარჯვენე მოძრაობა მიიღეს მონაწილეობა, რომელიც მათ დაორგანიზეს თვითონ და როგორც ხედავთ 2012 წლამდე აქაიქ არის მხოლოდ ეს ღონისძიებები 2012 წლიდან ნელ-ნელა იზრდება მათი რიცხვი და 2017-ში უკვე ხედავთ ძალიან მკაფიო ზრდას. ერთი წუთით გამორთავ ისევ ეკრანს რომ დაგიბრუნდეთ. შესაბამისად კითხვა ჩდება, რატომ იზრდება ნელ-ნელა 2012 წლიდან და განსაკუთრებით 2017 წლიდან. ультраმარჯვენე მოძრაობების ჯგუფების წარმატება საზოგადოებრაში არსებული წუხილების გარდა ასევე დამოკიდებულია იმ გარემო პირობებზე, რომელშიც ეს მოძრაობა არსებობს. ანუ ზოგ შემთხვევაში კონტექსტმა შეიძლება მათ ხელი შეუწყოს, ზოგ შემთხვევაში პირიქით ხელი შეუშალოს. თუ შევხედავთ, როგორ იცვლება საქართველოში სამართლებრივი, პოლიტიკური და საზოგადოებრივი კონტექსტი, ვნახავთ, რომ ერთგვარად პარადოქსული სიტუაცია, იმიტომ რომ საქართველოს გადადგა რამდენიმე ნაბიჯი იმისთვის, რომ ამ მოძრაობების მობილიზება შეეზღუდა, ნუ ქაღალდზე რა თქმა უნდა შეეზღუდა და ეს ძალიან ხშირად მოქმედებს ხოლმე და მუშაობს, როგორც ვიცით, სხვა ქვეყნების გამოცდილებიდან. ერთი მაგალითი იყო 2011 წელს მიღებული თავისუფლების ქარტია, ქვია თუ სწორად მახსოვს, რომელიც კრძალავს ფაშისტური სიმბოლიკის პროპაგანდის გამოყენებას და ასე შემდეგ. ამას დაემატა ანტიდისკრიმინაციული კანონი 2014-ში, რომელმაც განსაკუთრებით ხაზი გაუსვა გარკვეულ სხვადასხვა ნიშნით დისკრიმინაციის აკრძალვას. თუმცა ამ სამართლებრივ ცვლილებებს, რომელსაც სხვა ქვეყნებში რამდენიმე მაგალითი არსებობს, როგორ მოყვა ультраმარჯვენე მოძრაობის ნელ-ნელა შემცირება და შესუსტება საქართველოში, პირიქით საპირისპირო შედეგი მოყვა. გამოდის, რომ პასუხი უნდა ეძებოთ საზოგადოებრივ და პოლიტიკურ კონტექსტში. როგორც აჩვენებს ქვეყნების სხვადასხვა ქვეყნებიდან კვლევები, ультраმარჯვენე ჯგუფების მიმართ ხარდაჭერას განაპირობებს და ძალიან ხელს უწყობს საზოგადოებისთვის ნიშნული პირების ან ინსტიტუტების დამოკიდებულება, მათი პოზიცია და ასევე საზოგადოებრივი აზრი. საქართველოს ამ კუთხით მნიშვნელოვან როლს ასრულებს მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც ხშირად პირდაპირ ან არაპირდაპირ მხარს უჭერს ультраმარჯვენე ჯგუფებს, ან თუ არა ჯგუფებს, მაშინ მათ იდეოლოგიას, მათ სხვადასხვა იდეას და ამაზე რამდენიმე კვლევა უკვე არსებობს. და ასევე უნდა აღინიშნოს საზოგადოებრივი აზრიც. საქართველოში მოსახლეობაში კონსერვატიული იდეების არსებობა ახალი ნამდვილად არ არის და ბოლო წელს არაფერი განსაკუთრებული ამაში არ მოხდარა, თუმცა ერთ-ერთი რაც იცვლება ბოლო წლებში არის ის, რომ მნიშვნელოვნად მცირდება საზოგადოების ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ, პოლიტიკური პარტიების მიმართ, არასამთავრობო ორგანიზაციების, მედიების და ასე შემდეგ. ზოგადად დემოკრატიის მიმართაც ძალიან შემცირდა საზოგადოების ნდობა. თუმცა მხოლოდ საზოგადო პრემ ხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ვერ აღწერს, ვერ ახსნის ультраმარჯვენე მოძრაობების მობილიზებას. იმისთვის, რომ ამ მოძრაობა მობილიზება მოახერხოს, მას სჭირდება პოლიტიკური სივრცე, როგორც პირდაპირ ისე გადატარენ თი მნიშვნელობით. თუ ფიზიკური სივრცით დავიწყებთ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტიკა იყო ის, რომ მისი ხელისუფლება იყო ძალიან რეპრესიული. ხო, ანუ ნებისმიერი ფორმის პროტესტი იყო მკაცრად კონტროლირებული. და ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ძირითადი აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ ახალი ხელისუფლება წინასგან განსხვავებით გაცილებით მიმღები იქნებოდა პროტესტის მიმართ, მოერიდებოდა რეპრესიას, რაც ნუ ბოლო წლებში შეიცვალა, თუმცა არ შეცვლილა ультраმარჯვენე ჯგუფების მიმართ, კონკრეტულად ამ ჯგუფების მიმართ განსაკუთრებით ლოიალურია, როგორც თამთა აღნიშნა ხელისუფლება და ეს აისახა საზოგადოებრივ აზრზეც. კვლევები ტარდებოდა, როგორც ნახე 2012 წლებში მოსახლეობის 9%-ზე მეტი ამბობდა, რომ საპროტესტო აქციაში მონაწილეობა არასდროს მიუღია და არც აპირებს. და 2012 წლის შემდეგ ეს რიცხვი ნელ-ნელა მცირდება ისე, რომ 2019-18 წლებში პირიქით მოსახლეობის 65%-ზე მეტი ამბობს, რომ მიუღია ან რეგულარულად იღებს მონაწილეობას საპროტესტო აქციებში. შესაბამისად, ультраმარჯვენე მოძრაობას 2012 წლიდან დღემდე გაცილებით მეტი ფიზიკური სივრცე აქვს მობილიზებისთვის და აქციის მოწყობა უკავშირდება გაცილებით უფრო ნაკლებ რისკებს. ეს ალბათ გარკვეულწილად ხსნის, რატომ გაიზარდა მობილიზაცია 2012 წლიდან დღემდე ნელ-ნელა, თუმცა არ ხსნის იმ ძალიან დიდ ზრდას, რომელიც 2017 წელს მოხდა, როგორც გრაფაზე ჩანდა.
და ამის პასუხი, როგორც ჩემი კვლევიდან გამოჩნდა, უნდა ეძებოთ პოლიტიკური ელიტის არასტაბილურობაში. რა ხდება პოლიტიკურ ელიტაში 2003 წლიდან დღემდე? თუ შევხედავთ ვარდების რევოლუციის შემდეგ ჩატარებული საპარლამენტო აქციის, საპარლამენტო არჩევნების შემდეგ რა სიტუაციაც იყო, პოლიტიკური ელიტა ძირითადად შემოკრებილია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გარშემო, პარლამენტში არიან რა თქმა უნდა ოპოზიციონერი დეპუტატები, თუმცა პოლიტიკური სივრცე რაღაცნაირად მობილიზებულია მთლიანად ნაციონალური მოძრაობის გარშემო. და ამ ნაციონალური მოძრაობის მართლობის მიმართ საზოგადოებაში ნელ-ნელა გაჩენილი პროტესტის შემდეგ ოპოზიციური პარტიები ნელ-ნელა ერთიანდებიან ქართული ოცნების კოალიციაში იმ მიზნით, რომ მოახერხონ ხელისუფლების შეცვლა. 2012 წელს ამ ხელისუფლება, ამ კოალიციის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ პოლიტიკური ელიტა იყოფა ორ პოლარიზებულ ნაწილად. ერთ მხარეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, როგორც უკვე ოპოზიციური პარტია, და მეორე მხარეს არის ქართული ოცნების კოალიცია. თუმცა 2016 წელს ორივე მხარეს ამ პოლარიზებული სივრცის მოხდა გარკვეული განხეთქილებები. ქართული ოცნების კოალიცია დატოვა ყველა პარტიამ გარდა ქართული ოცნების პარტიისა, და მეორე მხარეს ნაციონალური მოძრაობა ასევე მას გამოეყო ევროპული საქართველო და შეიქმნა ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი. და სხვა ქვეყნების შესახებ არსებული კვლევებიდან ვიცით, რომ როცა პოლიტიკური არასტაბილურობა იქნება, ეს ქმნის ერთგვარ ღია ფანჯარას იმისთვის, რომ პოლიტიკურ სივრცეში შემოვიდნენ ახალი და შედარებით მცირე ზომის აქტორები, როგორც საქართველოს შემთხვევაში იყო ულტრამარჯვენე მოძრაობა, და როგორც ხედავთ, სწორედ 2017 წელს ემთხვევა განსაკუთრებული მობილიზაცია ამ მოძრაობების. მოკლედ რომ შევაჭამოთ, რისი თქმაც მინდოდა, ერთი არის ის, რომ საქართველოს ამ ჯგუფების მობილიზება განსაკუთრებული მოვლენა არ არის, იმის გათვალისწინებით, რომ ხელსაყრელი კონტექსტი აქ უნებლივად არსებობდა, პოსტსაბჭოთა გამოცდილებიდან გამომდინარე და ვარდების რევოლუციის შემდგომი რეფორმებიდან გამომდინარე, და ბოლო წლებში მათი განსაკუთრებული მობილიზაცია შეიძლება აიხსნას პოლიტიკური კონტექსტის ცვლილებით. ერთი აქ არის რეპრესიის შემცირება, რა თქმა უნდა, და მეორე პოლიტიკურ ელიტაში სტაბილურობის რღვევა, რამაც ხელსაყრელი პოლიტიკური სივრცე შექმნა ულტრამარჯვენე ჯგუფების და მოძრაობისთვის. სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა, თუ რამე შეკითხვა გექნებათ, დიდი სიამოვნებით გიპასუხოთ. დიდი მადლობა თამთა. ამ ჯგუფებს ასევე უკვე რამდენიმე წელი აკურდება და ძალიან საინტერესო ინტერპრეტაციებს აკეთებს ქეთი სართანია, და სწორედ ქეთის მინა გადავცე შემდეგი სიტყვა. მადლობა თამთა. ძალიან საინტერესო იყო თამთა შესავალი, და გარკვეულწილად ხსნის იმ საკითხებს, რაზეც მეც მინდა რომ გავამახვილო ყურადღება. მე ამ თემებზე დაკვირვება და არაკვლევა დავიწყე ალბათ 2014-15 წელს, როდესაც უნივერსიტეტში ვსწავლობდი და ჩემ გარშემო ახალგაზრდებში ჩანდა და იგრძნობოდა ეს განწყობები, და როგორც თამთა გელაშვილმა ხსენა, უკმაყოფილება იყო ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი, რაც მაშინ ახალგაზრდებს ჰქონდათ, განსაკუთრებით ბიჭებს ჰქონდათ ეს რაღაცნაირი უკმაყოფილების განცდა, რომლის ფორმულირება მაშინ, ვთქვათ, ესე არ ჩანდა. თუმცა მოგვიანებით, როცა უკვე ამ თემის კვლევა დავიწყე მე და მე ჩემ კოლეგებთან ერთად, მთავარი ემოციები, რის გარშემოც ეს ადამიანები და ახალგაზრდა ბიჭები იყვნენ გაერთიანებული, იყო ბრაზი და შიში, რომლის ფორმულირებასაც ახდენდნენ უფრო პოლიტიკური იდეოლოგიის კონტექსტში. მაგალითად, ამბობდნენ, რომ მემარცხენე იდეოლოგია არ არის ის, რის გარშემოც შეიძლება ეროვნული ერთობის მიღწევა, და მაშინ, როდესაც ეროვნული იდენტობა და ეს ერთობა ქართველობა დგას საფრთხის წინაშე, ჩვენ უნდა რაღაცნაირად უფრო რადიკალურები ვიყოთ და მოვიფიქროთ გზები, რითაც დავიცავთ ამ ეროვნულ იდენტობას. და მე მინდა, რომ ამ საფრთხეებზე ვისაუბრო, კვლევა, რომლის ფარგლებშიც გიზიარებთ ამ შეხედულებებს 2019 წელს, 18-19 წლებში ჩემს კოლეგა ალექსანდრე ტურქავასთან ერთად გავაკეთე, მაშინ ვეცადეთ, რომ ინტერნეტ სივრცე შეგვესწავლა, იმიტომ რომ ჩვენთვის უკვე აშკარა იყო და ძალიან ცხადი იყო, რომ
Facebook-ი იყო მთავარი პლატფორმა, რასაც ეს ჯგუფები იყენებდნენ მხარდამჭერების მობილიზებისთვის და მე რეკლევის პროცესში აღმოვაჩინეთ, რომ Facebook-ს წინ უსწრებდა YouTube-ი, სადაც ისინი უკვე მათ უკვე კარგახანი გამოცდილება ჰქონდათ არსებობის და პირველი ვიდეოები, რაც YouTube-ზე ამ ჯგუფების მიერ იძებნება, ეს არის 2013 წელი და მოგვიანებით Charlie Hebdo ალბათ გახსოვთ ყველას, აი ამ მოვლენასთან დაკავშირებული ვიდეოები იყო, სადაც ისინი ცხადია მხარს უჭერდნენ ანტიმუსლიმურ შეხედულებებს და ამ საკითხზე ჰქონდათ მათ ასეთი ერთობა. თემები, მოკლედ ეს ჯგუფები, ამ ჯგუფების დამახასიათებელი და მთავარი ნიშანი იყო ონლაინ სივრცეში არსებობა ჯერ კიდევ 2010-იანი წლების ადრეულ დასაწყისში და როდესაც ჩვენ გვქონდა ინტერვიუები ამ ჯგუფების ლიდერებთან და ვეკითხებოდით, რომ რატომ აკეთებდნენ, ვთქვათ, რატომ იყო უფრო სწორად ონლაინ სივრცე მათთვის ასეთი მიმზიდველი, ისინი საუბრობდნენ, რომ ეს იყო უფასო სივრცე და ამბობდნენ, რომ ძალიან მოკლე დროში შეიძლება ბევრი მხარდამჭერის პოვნა და ამ მხარდამჭერების პოვნა ადვილი იყო იმის გამოც, რომ ეს სივრცე იძლევა ანონიმურობის საშუალებას, არ არის რეგულირებული და მათთვის ადვილია ისეთი განცხადებების თუ შეხედულებების თუ მოწოდებების გავრცელება, რაც ქართულ საჯარო სივრცეში არის პოლიტკორექტული და არის აკრძალული და მოკლედ გამოხატვის თავისუფლება იყო ის მიმზიდველი მხარე, რაც ინტერნეტს მაშინ ამ ჯგუფებისთვის ჰქონდათ და სავარაუდოდ დღესაც გააჩნიათ. ჯგუფების მთავარი ნარატივები, რაზეც მინდა რომ ვისაუბრო ძალიან მოკლედ, არის ეხება ეროვნულ იდენტობას, რომელიც განსაზღვრავს, ვინ არის ქართველი და ვინ არ არის ქართველი. და სწორედ აი ამ განსაზღვრებიდან ჩნდება მტერიც და მხარმოყვარეც, მხარი მხარდამჭერი და ასეთი ჯგუფები, ვინც მიიჩნევიან არაქართველებად, რომლებიც არ ჯდებიან ან ვერ ჯდებიან ქართულ იდენტობაში, არიან მუსლიმები, არის ქვიართემი, არიან მიგრანტები, არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, არის ლიბერალური მედია და ჩემი დაკვირვებით სხვადასხვა დროის მიხედვით და სხვათა შორის ძალიან მოკლე პერიოდში, მაგალითად 2 წლის ვადაში შეიძლება რომ თავარი სამიზნე ამ ჯგუფების შეიცვალოს. თამთამ როგორც ახსენა ეს ისტორიული პერიოდი, ხო, 2003 წლიდან კვლევის პროცესში ნახეთ, რომ აი 2002 წლიდან უკვე იყო აშკარა გამოსვლები ისეთი თემების წინააღმდეგ, როგორიც იყო მაგალითად ჰარი პოტერის წიგნის თარგმნა, ბეჭდების მბრძანებელი, ჰელოვინი და სხვადასხვა ლიტერატურა, რომელიც იწერებოდა ქართველი მწერლების, თანამედროვე მწერლების მიერ და მათ შორის ის ნახატის ამბავის ალბათ გახსოვთ, სამწუხაროდ ავტორი არ მახსოვს ამ ნახატის, ღვთისმშობლის თვითმკვლელობის შესახებ რომ იყო ნახატი. აი ასეთი გამოსვლების ლია უკლებას ნახატი, მადლობა თამთა. აი ასეთი თქვათ, ასეთი ამბები ხდებოდა ამ ჯგუფებისთვის გამაღიზიანებელი, რის გამოც ისინი ქუჩაში გამოდიოდნენ და აწყობდნენ საპროტესტო აქციებს, მაგრამ როდესაც ინტერნეტი ჩნდება მათთვის უფრო აქტუალურად, აქტიურად ინტერნეტში უკვე ისინი იწყებენ ბევრნაირი ტიპის საქმიანობას და ასევე ამ ჯგუფების სპექტრიც არის ცვალებადი. მე ხშირად გამოვიყენებ ამ ჯგუფებს ულტრანაციონალისტური თუ ულტრამემარჯვენე ჯგუფების აღსანიშნავად, იმიტომ რომ ის სპექტრი, რომელზეც მე ვსაუბრობ, ნაწილი არის ორგანიზაცია, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაცია, ზოგი უკვე პოლიტიკურ პარტიად ჩამოყალიბდა, იყვნენ სოციალური მოძრაობის სახის მქონე ჯგუფები და იყვნენ პატარა გაერთიანებები, რომლებიც დღეს აღარ არსებობენ, თუმცა მისი წევრები სხვადასხვა ჯგუფებში გადანაწილდნენ და თქვათ ესეთი არსებითად ღირებულებითი თუ იდეოლოგიური მახასიათებლები არ შეუცვლიათ. ინტერნეტში ისინი უკვე აქტიურად აყალიბებენ ამ ნარატივს, ვინ არის მტერი და ვინ არა და ამისთვის ქმნიან სხვადასხვა ტიპის ფორმებს, რომ გამოხატონ ეს იდენტობა, ეს ნარატივი. და ჩვენთვის, როდესაც ვიკვლევდით ამ თემას, გაჩნდა ლექსიკონის შექმნის საჭიროებაც და ასეთიც გავაკეთეთ, სადაც მაგალითად
იყო გამოყენებული სიტყვები ლიბერასტი, რომელიც აღმოჩნდა, რომ 90-იანებში საკმაოდ აქტიურად იყო გამოყენებული თორსდები რუსულ ფორუმებზე, სადაც ეს სიტყვა გულისხმობს აი ამ ლიბერალური იდეოლოგიისა და თქვათ პიდარასტის ამ სიტყვის შერწმას, სადაც რომელსაც ისინი გამოიყენებენ დასაკნინებლად იმისი, ვინც მათ არ მოწონთ და არ არის აუცილებელი, რომ ეს სიტყვა ან ის ტერმინები, რომელსაც ისინი სხვებს უწოდებდნენ, გულისხმობდეს აუცილებლად იმას, რა მნიშვნელობას თუ რა შინაარსიც დგას ამ სიტყვის უკან. არ ვიცი, გასაგებად ახსენი თუ არა, მაგალითად შეიძლება ბარი გაუწოდონ ადამიანს, რომელსაც შეიძლება საერთოდ არ ქონდეს ნარკოპოლიტიკასთან შეხება, მაგრამ იმის გამო, რომ მათთვის ეს ადამიანი არ არის მისაღები, ისინი ვთქვათ იყენებენ ამ საშუალებას. ლექსიკონის გარდა ჩვენთვის საუცილებელი გახდა კალენდრის შექმნის საჭიროებაც, იმის გამო რომ ნახეთ, გაჩნდა თარიღები, რომელთა გადაწერაც თუ შეცვლაც ძალიან ადვილად მოახერხეს ამ ჯგუფებმა და ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი ამისთვის არის 17 მაისი, რომელიც მოგვიანებით ქართულ კონტექსში საზოგადოების ნაწილისთვის აღინიშნება ოჯახის სიწმინდის დღეს, სიწმინდის დღეს, მაშინ როცა ჩვენ ამ თარიღს მანამდე ვიცნობდით, როგორც ჰომოფობიასთან, ტრანსფობიასთან და ბიფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე. მაგრამ მაისის კვირაში მე ძალიან ბევრი თარიღი ჩნდება. იგივე 18 მაისს ნაციონალური სამოსის დღე აღინიშნება საქართველოში და არა მარტო საქართველოში, ისევ ამ ჯგუფების მიერ და მათთან დაახლოებული სხვა ჯგუფების მიერ და ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი, რომელიც აი ამ თარიღებთან ორგანიზაცია, რომელიც ამ თარიღებს აწესებს და აღნიშნავს, ეს არის საქართველოს საპატრიარქო და თამთამ როგორც აღნიშნა, მოკლედ ამ ინსტიტუტის გავლენაც საკმაოდ ძლიერი ამ ჯგუფებზე. ნარატივს რომ დაუბრუნდე, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნარატივი გარდა ეროვნული იდენტობისა, ამ ჯგუფებისთვის არის რელიგიური იდენტობა, რომელიც ეხმარება, რომ განისაზღვროს ვინ არის ქართველი და ვინ არ არის ქართველი და სწორედ ამაზრით მუსლიმები უმეტესწილად ჩნდებიან როგორც მტრისხატი ამ იდენტობისთვის, ქვიართემი უკვე ვახსენე და დანარჩენი ეს ლიბერალური მედია, როგორც თვითონ უწოდებენ, მე კიდერთხელ უნდა ვთქვა, მე მგონი არ მითქვამს, რომ მათივე ტერმინებით ვცდილობ რომ ვისაუბრო, გამოვიყენო მათი ტერმინები, რომ უფრო გასაგები იყოს ის ნარატივი, რასაც რომლის აღებასაც ისინი წლებით ცდილობდნენ ამ Facebook-ის და YouTube-ის თუ ინტერნეტის გამოყენებით, მაგრამ რადგან ვახსენე ის წინა თარიღები საპროტესტო აქციების, სხვადასხვა ფილმების თუ წიგნების თარგმნის, ამით იმის თქმა მინდა, რომ სამიზნე ჯგუფები, რომლებსაც ისინი სახავენ, არ არის მუდმივი. ის ყოველთვის იცვლება, მაგალითად თუ 2000-იან წლებში ესენი იყვნენ რელიგიური უმცირესობები და სხვადასხვა დენომინაციის წარმომადგენლები, 2010-იანი წლებიდან უკვე ქვიართემი ხდება და ერთ-ერთი აქტიური ჯგუფი ასევე არიან ცალკე გამოყოფილი ფემინისტები, რომლებსაც ისინი ხშირად ესხმიან ხოლმე თავს და ძალიან ხშირად იყენებენ ამისთვის მიმებს, თუ საშუალება მაქვს, მე მინდა რომ ერთი მიმი გაგიზიაროთ, რომ უფრო გასაგები იყოს ლოგიკა, რაზე საუბრობ. ხანდახან არასერიოზულადაც აღიქმება ხოლმე, როდესაც სხვადასხვა შეხვედრებზე გვითქვამს, რომ ეს ჯგუფები იყენებენ მიმებს და ეს მიმი არის ვიზუალური გამომსახველობის საშუალება და მიმი არის ყველაფერი, რასაც მიბაძვა და გამეორება შეუძლია. თუმცა უნდა ითქვას, რომ სხვადასხვა მკვლევარები ამ მიმების საკმაოდ სერიოზულად უყურებენ ამ საკითხს და არის ეგეთი შეხედულება, რომ ეს არასერიოზული როგორ თქვა, იმიჯი თუ ინტერნეტის ნაწილი, ფოტოსურათი თუ გიფი თუ სხვა საშუალება საკმაოდ სერიოზულ გავლენას ახდენს განსაკუთრებით ახალგაზრდების შეხედულებების ჩამოყალიბებაზე და ყველაზე ძლიერი განცდა, რაც ამ დროს ჩნდება, როგორც კვლევრები ამბობენ, არის ის, რომ თუ ამ მიმმა შეძლო ადამიანის გაცინება, მან თითქმის შეასრულა თავისი საქმე. აი, არ ვიცი, ჩანს თუ არა ეკრანი, გავაზიარე თუ არა. აი, მე მგონი გავაზიარე. აი, ეს ფოტო იყო ერთ-ერთი, რამაც ჩვენი ყურადღება მიიქცია და ეს არ იყო მხოლოდ ერთადერთი, უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის მაქვს ერთი ფოტო გამოტანილი.
ეს ოპტიმისტის და პესიმისტის შედარება, რომ ჭიქა ერთისთვის ნახევრად სავსეა, მეორისთვის ნახევრად სარიელი, მაგრამ ფემინისტისთვის ჭიქა ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ მას ვიღაცა თავს დაესხა, ან გაუპატიურა, ან მისი უფლებები დაირღვა და ასე შემდეგ. ეს ჯგუფები, მინდა რომ შევწყვიტო ეკრანის გაზიარება ერთი წამით. მოგახერხე. იყოს. აი ასეთი და ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რომელსაც ეს ჯგუფები განსაკუთრებით ახალგაზრდებზე ცდილობენ, რომ აი ვიპოვე. ახალგაზრდებზე ცდილობენ, რომ იქონიონ გავლენა და შემდეგ უკვე ამისი გავრცელება არის ის, რომ არის სხვადასხვა ჯგუფები, სადაც ანუ ინტერნეტის ენთუზიასტებს, ვისაც ეძახიან ახალგაზრდები, რომლებიც თავისუფალ დროს თვითონვე ქმნიან ასეთ ფოტოებს და მათთვის უკვე ის ლოგიკა გასაგებია, როგორ მუშაობს. ისინი იყენებენ ასევე არანორმატიულ ენას და ხშირად არის შეურაცხყოფელი სიტყვები, არის დაცინვა, განსაკუთრებით NGO აქტივისტი ქალების მიმართ, როგორც ფემინისტების მიმართ და ეს ცალკე კატეგორიად იყო გამოყოფილი. არ ვიცი, რამდენი დრო დამრჩა. უბრალოდ დასასრულისკენ კი, მინდოდა იმის გაზიარება, რომ როდესაც ამ სურათს ვაკვირდებოდით, ხო, ერთის ვთქვათ, სხვადასხვა ლექსიკა ჩნდება, არის გამომსახველობითი საშუალებები, არის ტექსტი, ნარატიული თხრობა, სადაც ისინი ამ იდეოლოგიას ავითარებენ და ამ ნარატივებს ქმნიან და ავრცელებენ. აქ უფრო ფართო სურათით რო შემეხედა ამ როგორც ვახსენე, ამ სურათში, ამ ადამიანების მონათხრობში და მათ შორის ინტერვიუებიდან ერთი რაც ყველაზე აშკარად ცხადი იყო, ეს არის შიში უცხოს და რაღაც განსხვავებულის მიმართ და მეორე ასევე რაც ამ შიშთან ერთად თან არსებობს ამ ჯგუფებისთვის იყო ბრაზდი, რომელსაც სჭირდება პასუხი და ამ პასუხის გამცემი ინსტიტუტი არ არსებობს საზოგადოებაში და უფრო ცხადი რო იყოს ჩემი ნათქვამი, მე აქ არ ვსაუბრობ პოლიტიკურ ლიდერებზე და ამ ჯგუფების ვთქვათ ორგანიზატორებზე, რომლებიც ახდენენ რეკრუტირებას ან არიან სახეები ასე ჯგუფების ან ასეთი ორგანიზაციების, საუბრობ რიგით წევრებზე, რომლებიც გულწრფელად არიან ამ იდეოლოგიის თუ შეხედულებების გამზიარებლები და ის შეხედულება მკვლევარებში იყო გავრცელებული, ეგეთი შეხედულება რამდენიმე წლის წინ ძალიან აქტიური იყო, რომ თუ კი თქვათ ეკონომიკური მდგომარეობა დასტაბილურდება და ამ ადამიანებს ექნებათ თავშესაქცევი ან სამსახური, ეს განცდები და ეს გრძნობები ავტომატურად გაქრება. და ასევე იყო პასუხი ის, რომ და ასევე იყო ეგეთი შეხედულება, რომ ეს ჯგუფები ქართულ რეალობაში არსებული და გაჩენილი ჯგუფები არ არიან ავთენტურები იმის გამო, რომ ისინი თარგმნიან ამერიკულ ან ევროპულ ან მათ შორის რუსულ ულტრამემარჯვენე თუ ულტრანაციონალისტური ჯგუფების ნარატივებს და მათ ამ ქართულ რეალობაში არ აქვთ დასაყრდენი, მაგრამ რაც დრო გადის, უფრო და უფრო მეტად ჩანს და ვლინდება ის, რომ ეს ჯგუფები იქნებიან, გარდაიქმნებიან შემდეგ ორგანიზაციებად, მედია საშუალებებად, პოლიტიკურ ორგანიზაციებად და 2016 წელი ალბათ ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი იყო, როდესაც პარლამენტში შევიდა აი ამ კონსერვატიული თუ ულტრანაციონალისტური თუ ულტრაკონსერვატიული შეხედულებების მქონე პოლიტიკური პარტია, 7 მანდატი ჰქონდა პარლამენტში, პატრიოტთა ალიანსზე მაქვს საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ეს ორგანიზაცია არ არის აქტიური და აღარც პარლამენტში არ არის, გაჩნდა სხვა ტიპის ჯგუფები და ეს ნარატივი კიდევ უფრო მეტად გაფართოვდა. ანუ შეიძლება დღეს სახელები და გვარები, მაგალითად ქართული მარში აღარ ჩანს, ან ქართული ძალა აღარ არსებობს, მაგრამ ნარატივმა უფრო ფართო გამოხმაურება მოიპოვა, ეს ლექსიკაც უფრო მეტად გავრცელდა და თითქოს ნორმალიზების სახეს იძენს. მიუხედავად ბოლო ფრაზას ვიტყვი, რომ
მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი მკვლევარი მიიჩნევს, რომ ეს არის გამოხატვის თავისუფლების ნაწილი და პოლიტიკური ლანდშაფტის მრავალფეროვნების ნაწილი, მნიშვნელოვანია, რომ იმ დანაკარგებზე თუ იმ საფრთხებზე გამახვილდეს ყურადღება, რაც ასეთი ჯგუფების ამ ნარატივის არსებობა მოიტანა და ერთ-ერთი ჩვენს საზოგადოებაში ფატალური შემთხვევა რაც იყო, ეს არის ვიტალი საფაროვის ამბავი, რომელიც ალბათ უნდა გამხდარიყო უფრო მეტი კრიტიკული ლიბერალობის საგანი ჩვენ საზოგადოებაში. ა თუ შეკითხვები იქნება შემდეგ გავაგრძელე, ბოდიში თუ გადავაჭარბე, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ქეთი, საინტერესო იყო განსაკუთრებულად ეს ნარატივების და გარკვეული ივენთების გახსენება, რის გარშემოც ჯგუფები ჩდებოდნენ. ახლა მინდა რომ ანა რხეშულს გადავცე სიტყვა. ანა ფემინისტური და ქვერ პოლიტიკის პერსპექტივიდან პრინციპში მრავალი წერია წერს სტატიებს სხვადასხვა გამოხმაურებებს ამ საკითხზე, მათ შორის ის იკვლევდა უნგრეთის გამოცდილებას, ხო, რომელიც კიდევ უფრო შორს წავიდა ამ თემაზე, ამიტომ ვფიქრობ საინტერესო იქნება ამ პარალელების შემოტანაც და გთხოვთ. მადლობა თამთა, მადლობა ასევე მომხსენებლებს თან საინტერესო მომხსენებებისთვის. მე მგონი ქეთის მომხსენება ზუსტად იმ ნოტზე დამთავრდა, სადაც მე მინდა რომ გავაგრძელო მეტნაკლებად, იმიტომ რომ ჩემი პრეზენტაცია დღეს მთლიანად ეხება აი ამ რაღაცა ერთიან დისკურსს, რომელსაც ულტრამარჯვენე ძალები ქმნიან სპეციფიურად გენდერის და სექსუალობის ირგვლივ, ამაზე ვარ უფრო კონცენტრირებული. ესე იგი, პირველი რაც შესაძლოა მინდა რომ გავიხსენო, რომ აი ნარატივის და დისკურსული ველის მნიშვნელობა გამოვყოთ, არის ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონატის ამბავი და ამ ამბავზე გამოხმაურება. ესე გამოხმაურების დროს Facebook-ზე როცა თვალს ვადევნებდი, ის ადამიანები, ვინც წინააღმდეგებოდნენ თქვათ სახალხო დამცველის შესვლას ან ფავშესაფრის გაოქმებას, წერდნენ საოცარ არგუმენტებს, რამდენიმე ამოწერა და გაგიზიარებთ. მაგალითად ის, რომ სახალხო დამცველი ასრულებდა მასონების დავალებას, რომ ლიბერალები ცდილობდნენ ქვეყანაში შემოეტანათ არეულობა, რომ ეს ბავშვები იმიტომ იყავდათ სახელმწიფოდან, რომ მე გეებისთვის და ლესბოსელებისთვის მიეშვილებინათ, ან რომ მე LGBT-ს ლექციები წაეკითხან და წაეკითხოთ და გაერყმან და როსელები ბავშვებს ართმევდნენ მშობლებს და ასე შემდეგ. ახლა ჩვენ რომ ქართულ მოცემულ რეალობაში არ ცხოვრობდეთ, სადაც როგორც ქეთი თქვა, ეს მემარჯვენე თუ ультраკონსერვატული ნარატივი ძალიან ძლიერია, ძალიან გაგვიჭირდება და გაგვეგო, რომ რანაირად შეიძლება ადამიანმა იმ ამბავს, რომ რომელიღაც თავშესაფარში საკუთარ ქვეყანაში სავარაუდოდ ბავშვებზე ფიზიკურად და სექსუალურად ზალადობენ, უპასუხოს არგუმენტით, რომ მასონები, სოროსელები და LGBT-ები ებრძვიან ეკლესიას და ერს ყრნიან, ხო? ანუ აი ამ ორ მოვლენას შორის კავშირი ესე ცალსახად ნათელი არ არის, მაგრამ ჩვენს რეალობაში ჩვენ უკვე ისეთ მნიშვნელობათა ველში ვცხოვრობთ, რომ ამ ორ საკითხ შორის კავშირი რაღაცნაირად ყველას გვესმის. ჩემი მოხსენების მიზანი ზუსტად ეს არის, რომ ვილაპარაკო რანაირად რა ტიპის მნიშვნელობათა ველი შექმნეს მემარჯვენე ჯგუფებმა ბოლო 10 თუ 15 წლის მანძილზე. კონკრეტულად დისკორს შევხედო, იმიტომ რომ ერთი დავინახოთ რა გზას გადის ადამიანის ცნობიერება მაშინ, როცა ბავშვების წამების მიუხედავად ცდილობს, რომ ისინი ლგბტ პროპაგანდისგან დაიცვას, ხო? და მეორე იმისთვის, რომ გავიაზროთ როგორ და რატო არიან ეს დისკურსები ესეთი ეფექტური. და მე მგონი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მე ეს გამკლავების გზებიც დავსახოთ, თუმცა ახლა მე რაღაცა რეცეპტს დღეს ვერ შემოგთავაზებ. რამდენიმე დათქმა რაც მინდა რომ გავაკეთო არის ის, რომ ეს ჯგუფები როგორც უკვე ძალიან ბევრჯერ აღინიშნა, ჯგუფებია თუ პოლიტიკური ძალებია, ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდება და ძალიან განსხვავდება სხვადასხვა კონტექსტში. მაგრამ მე ამ დღეს ამ განსხვავებებზე იმდანაც აქცენტს არ ვაკეთებ, რადგან მაინტერესებს აი რაღაცნაირი საერთო ეს დისკურსული ველი როგორ იქნება, რომელიც ძალიან ფართო და მოქნილია ამასთან ერთად, ხო? მეორე მხრივ, რასაც მინდა ხაზი გაუსვა არის, რომ ჩემი პრეზენტაცია ძირითადად დამყარებული არის ლიტერატურაზე, რომელიც აანალიზებს აღმოსავლეთ ევროპაში ან ევროპაში მსგავს მოძრაობებს და დისკურსს. მგონია რომ ეს ლიტერატურა ქართული კონტექსტის გაგებაშიც დაგვეხმარება, მაგრამ ქართულ კონტექსტზე არ არის მაინც და მაინც, თუმცა ამ განსხვავებებს და მსგავსებებს ხას გაუსმო, როცა ლაპარაკობ რა. სპეციფიურად, როდესაც მემარჯვენე რიტორიკის გენდერის და სექსუალობას, გენდერის და სექსუალობის ასპექტზე საუბრობს, აღმოსავლეთ ევროპული ფემინისტური ლიტერატურა ამ დისკურსს ეძახის ანტიგენდერულ დისკურსს. ამიტომაც მე ძირითადად ამ ტექსტს
ტერმინს გამოვიყენებ. Თუმცა ხა ჩემი აზრით ესეთი ანტიგენდერული დისკურსი საქართველოში იმპენზიერეთ არ გვაქვს, ჩვენ უფრო ანტილგბტ სენტიმენტები გვაქვს და ანტიენჯეო და ანტილიბერალური და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი ერთმანეთს რაღაც ზამფარავს. ერთ-ერთი კონსენსუსი რაც უკვე ნახეთ და ისაც არსებობს ამ ლიტერატურაში არის, რომ ეს მოძრაობები თუ ანტიგენდერული დისკურსი არის ძალიან ტრანსნაციონალური. და ისევ იგივე რა, რომ სხვადასხვა ქვეყანაში სტრატეგიები განსხვავდება, მაგრამ ასევე რაღაცა ბრძოლის გზები და პოლიტიკური გზანილები ხშირად ერთმანეთის მსგავსია. თვითონ ანტიგენდერული დისკურსი, როგორც ასეთი, რომ რაზეც აღმოსავლეთ ევროპის და ევროპის მკვლევარები საუბრობენ, ერთი მხრივ ფართო, მაგრამ მეორე მხრივ არის ძალიან სპეციფიური, იმიტომ რომ კონკრეტულად გენდერის ცნებას ებრძვის. და აი ამ შემთხვევაში გენდერში, როგორც ჩვენთან LGBT-ში თუ როგორც ეძახიან, ამ შემთხვევაში გენდერში მოიაზრება სექსუალობად პროპაგანდაც, ერის გადაშენებაც და ყველაფერიც, რაც უკვე ხსმენია. ევროპული ლიტერატურაში ამ დისკურსის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საფუძვლად კათოლიკური ეკლესიის ტექსტებს და 2000 12 წელს რომის პაპის გამოსვლას ასახელებენ, რომელმაც ესე ცალსახად თქვა, რომ აი მოდის ახლა გენდერული იდეოლოგია, რომელსაც უნდა რომ სამყარო შეცვალოს და ამავე დროს ცოტა ადრე გამოისა ცნობილი მემარჯვენე მწერალის გაბრიელ კუბის წიგნი, რომელსაც ქვია გლობალური სექსუალური რევოლუცია, დესტრუქცია, თავისუფლების დესტრუქცია, თავისუფლების სახელი. და აი ამ ტექსტში კუბი ძალიან სპეციფიურად გენდერის თეორიას ებრძვის და ამბობს, რომ გენდერი თეორია მეცნიერება კი არ არის, იდეოლოგია არის. და რატო არის იდეოლოგია? რა კონკრეტულ რაღაცებს ასახელებს? იმიტომ რომ ერთი ეჭქვეშ აყენებს იმას, რომ ადამიანს აქვს თანდაყოლილი სქესი, ის რომ ქალი და კაცი ერთმანეთთან არის, ერთმანეთისთვის არის შექმნილი და იმისთვის, რომ მე შექმნას ოჯახი და გამრავლდეთ, ხო? რადგან გენდერი აი ამ რაღაცა დაშვებების რამდენიმე ასპექტს ეჭქვეშ აყენებს კუბის მიხედვით, ეს არის კონკრეტული იდეოლოგია, რომ და გენდერის თეორისტები არიან ის ადამიანები, ვინც ამ იდეოლოგიას ატარებენ. ჩვენთან ახლა ჩემი აზრით ესეთი რაღაცა გენდერის იდეოლოგიაზე რამდენიმე მოხსენება არის ფოთეშორის, მაგრამ უფრო ესეთი საჯარო დისკურსი LGBT პროპაგანდასთან ბრძოლის სახელით გვესმის და ამას თავისი ისტორიული და გეოპოლიტიკური მიზეზებიც აქვს, ხო? იმიტომ რომ პროპაგანდა რაღაცა ამ რეგიონში უფრო იყო კანონის სახით წარმოდგენილი, რუსეთმა დაიწყო, მერე გავრცელა, მერე 17 მაისი მოყვა და ასე შემდეგ. მაგრამ მათი კომპონენტები მაინც მსგავსი, ახლა მინდა რომ დავშალო ეს კომპონენტები და ვიცი რომ თქვენ გეცოდინებათ უკვე კარგად, მაგრამ მაინც მინდა რომ აი ეს გზა მართლა გავიაროთ, მითან რა ქვია, რაც სტარტ მოხსენების დასაწყისში აღწერე რა. პირველი მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ რაღაც ანტიგენდერული მიდგომის არის ის, რომ ეს დისკურსი გვისახავს რაღაცნაირ აპოკალიფტურ მომავალს. გენდერის თეორიის ძალიან ხშირად უწოდებენ სიკვდილის იდეოლოგიას, იმიტომ რომ კაცობრიობას გადააშენებს და აქ შემოდის ბავშვების თემა, რომ ბავშვებს ურევდნენ ტყვის, ბავშვებს აერევათ ვინ არის კაცი, ვინ არის ქალი და საზოგადოებას ისეც, როგორსაც ახლა ჩვენ ვიცნობთ, რომელიც ოჯახზე და რაღაცა ჰეტერო წყვილზე არის დაფუძნებული, რაღაცნაირად მოიშლება და რაღაცნაირად შიში ჩდება ამიტი, ხო? ეს შიში ძლიერდება იმით, მერე რომ გენდერის თეორიას ძალიან ხშირად თუ ემგლებოდა პროპაგანდას აიგივებენ ტოტალიტარიანულ ან რაღაც განსაკუთრებულ საშიშ დისკურსებად, ხო? ძალიან ხშირად ამბობენ, რომ გენდერის თეორია იგივე არის ფაშიზმი და კომუნიზმი და ჩვენთან ვასაძე ამბობდა რაღაც ლიბერალიზმსა, რომ ახლა ფაშიზმი გადავაგორებ, კომუნიზმი გადავაგორებ, ლიბერალიზმსაც გადავაგორებ და ნუ ლიბერალიზმში ვასაძე ხშირად ზუსტად ამგლებოდა პროპაგანდას გულისხმობდა, ხო? და ეს რაღაცა დისკურსი არის, რომ ეს გენდერის იდეოლოგისტები არიან ცხვრის ტყავში გადაცმული მგლები, რომლებიც ვითომ რაღაცას ებრძვიან, მაგრამ სინამდვილეში ტრადიციებს გვიჭამენ, ან ტყვას ცხენი, ტყვას ცხენის მეტაფორა შემოდის ძალიან ხშირად. მესამე კომპონენტი, რაც ამ დისკურსს ძალიან ხშირად აქვს, არის ის, რომ LGBT პროპაგანდა თუ გენდერის იდეოლოგია არასდროს არ აღიქმება როგორც ლოკალური მოძრაობა, ის არის ყოველთვის ამ გლობალური ლიბერალური ელიტების თავსმოხვეული პერსპექტივა და მათი გამტარებლები ხდებიან ლოკალური NGO-ები თავიანთი დაფინანსებით და შესაბამისად ამ დისკურსში ძალიან შემოდის ეს ანტი NGO, ანტი
სამოქალაქო საზოგადოება თუ რაც გინდათ დაარქვათ. Და რა თქმა უნდა ჩვენთან და აღმოსავლეთ ევროპაში ეს ძალიან კარგად მუშაობს, იმიტომ რომ რეალურად მიგმულია ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება დასავლეთის პრსტა დაფინანსებას, ხო? Და მეოთხე რაც შემეძრეთ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აღგვექვათ არის რომ თუ ეს NGO აქტივიზმი აღიქმება როგორც დასავლეთთან თავმოყრილი მიუხედავად მე ტრანსნაციონალური კავშირებისა ეს ультрамамерჯანი ჯგუფები ყოველთვის წარმოგვიდგებიან როგორც ავთენტური სამოქალაქო პოლიტიკური ავტორები, რომლებიც ნამდვილ ხალხს წარმოადგენენ, ხო? და ცდილობენ რაღაცნაირად აი ეს ერთი სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც თავს მოხვეულია, საკუთარი თავი ჩაანაცვლონ და აქ ძალიან მნიშვნელოვანია დავინახოთ, რომ ეს ჯგუფები ძალიან კარგად იყენებენ რეალურად დემოკრატიულ მეთოდებს იმისთვის, რომ აი ეს ჩანაცვლების პროცესი მოახდინონ, ხო? გარდა იმისა, რომ აქციებს აწყობენ ჩვენთან უმეტესად რეფერენდუმებს აორგანიზებენ, საკანონმდებლო ინიციატივებს წერენ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან კარგად იყენებენ დემოკრატიულ პრინციპებს თავიანთი პერსპექტივის გატარებისთვის. ახლა როგორ შეიძლება ეს დისკურსი, რაღაცნაირი ერთიანი დისკურსი გავაანალიზოთ და რამდენიმე პერსპექტივა არსებობს ამაზე. რა ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ყველა ხშირად ციტირებული არის ანდრია პეტოს ერთ-ერთი თან ავტორი არის ამ ტექსტის პერსპექტივა, რომელიც ამბობს, რომ რომელიც მოხსენებელია მერე, რომ აი ამ ანტიგენდერულ დისკურსში გენდერი გახდა რაღაცნაირი ესეთი სიმბოლური წებო. გენდერს თვითონ მნიშვნელობა დაეცალა და ის გახდა ესეთი ჩარჩო, რომელშიც გამოიხატება ყველა საზოგადოებრივი უკმაყოფილება, რომლებიც ადამიანებს აქვთ არსებული სოციოპოლიტიკური წესრიგით, ხო? კონკრეტული სიახლეების მიუღებლობა იქნება თუ უსაფრთხოების განცდის მოშლა თუ ასე შემდეგ. ამით პეტო ამბობს, რომ ეს მემარჯვენე იდეოლოგია რაღაცნაირად ახალ ჯანსაღ აზერს ამკვიდრებს, თითქოს ძველია ეს ახალი აზრი, მაგრამ სინამდვილეში ჯანსაღი აზრი, მაგრამ სინამდვილეში ძალიან ახალია ის, რომ აი რაღაცა ტიპის ოჯახზე, ერზე, წმენაზე კონცენტრირება თითქოს ეს უკვე არსებული ჯანსაღი აზრია. აი ეს შეპირისპირება აი ამ რეალურ ხალხს და ელიტებს შორის, ნუ როგორც მივხვდებით, ცალსახად პოპულისტური დისკურსი, ამიტომ პოპულიზმის ცენტრალური დეფინიცია სწორედ ეს არის, ხო, რომ საზოგადოებას ყოფს ჩვეულებრივ ხალხად და ელიტებად და ცდილობს, რომ ხალხის ინტერესები ამ ელიტის გარყვნილი ელიტებისგან დაიცვას, ხო? მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იმის გახმა, რომ პოპულისტურ დისკურსებში ეს ელიტები შეცვლილი არის, თქვა ძალაუფლების, რეალური ძალაუფლების მქონე ჯგუფებიდან, როგორც ხელისუფლება ხშირად ან რაღაცა ფინანსური ელიტა, ხო, შეცვლილი არის NGO-ებით, ან რაღაცა პატარა აქტივისტებით და საქართველოში ხშირად 50 LGBT აქტივისტი არის, ალბათ რომელიც აი ეს რაღაცა ტროას ცხენი შემოსული სამყარო რომ და მოშალოს ესეთი, ხო? ეს პოპულიზმი ძალიან ეხმარება ამ ჯგუფებს თავისი დისკურსი გაამტკიცოს იმიტომ, რომ თუ ხალხი მუდმივად ჩაგრულია ამ ლიბერალური ელიტებისგან, შესაბამისად ის სულ თავდაცვის პოზაშია და ამ დროს გამოხატული ვთქვათ ძალადობრივი ქცევები ყოველთვის აღიქმება როგორც თავდაცვა. და წარმოჩინდება კიდეც ასე და ეს ძალიან კარგად ვიცით, ახლა ხშირად ასე ხდება. ის რომ ანტიგენდერული დისკურსი პოპულისტურია, ძალიან მნიშვნელოვანია იმის გასაგებად, რატოა ეს დისკურსი ასეთი პოპულარული. და ჩვენთან ახლა ამაზე ისაც უკვე ილაპარაკეთ. ჩვენთან ძალიან ხშირად არის მოწოდება, რომ ეს დისკურსი რაღაცნაირად ცალსახად პრორუსულ დისკურსად გავიდოთ, რა, მაგრამ მარტო პრორუსულად თუ დავინახავთ ამ დისკურსს, ვერ აყვით, ვერ კარგად ვერ გავიგებთ, რატო ხარია ეს დისკურსი ასეთი პოპულარული ან ესე ადვილად გავრცელებადი. ხო, შეიძლება ეს მართლა ემსახურება რაღაცა პოლიტიკურ ინტერესებს, მაგრამ მისი მოქმედების მექანიზმს ვერ აღწერს. და რა თქმა უნდა, პოპულისტური დისკურსი ძალიან ებმის ნაციონალისტურ ნარატივს და თქვათ რასობრივ იერარქიებს და ასე შემდეგ, რასაც ველაპარაკეთ, რა და თუ გენდერის თეორია, სიკვდილის თეორია, ესენი გადაგვარჩენენ ოჯახით და ტრადიციებით. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ დისკურსიაში მინდა თქვა, არის რომ ანტიგენდერული დისკურსი აქვს ასევე ანტიკოლონიალური ანტიკოლონიური კრიტიკის სახე. აგნეშკა გრაფმა და ელზაბეთ კორულჩუკმა გამოუშვეს ახლა წიგნი, გამოცემის წერილი 2022-ია,
და ამბობენ, ესენი ამბობენ, რომ ეს ანტიკოლონიური კრიტიკის გამოყენება არის ზუსტად თავარი საფუძველი ამ რიტორიკის ეფექტურობის. ამ ანტიგენდერულ დისკურსში გენდერული თანასწორობა ყოველთვის არის კულტურული კოლონიზაცია და მემარჯვენე ძალები როგორც ყოველთვის ავთენტური საზოგადოება, ესეა დანახული რა. რა თქმა უნდა, ხა ეს ანტიკოლონიალური დისკურსი ძალიან სპეციფიურია, პირველ რიგში ეფუძნება იმ სტანდარტშუებას, რომ ადგილობრივი ადამიანები ყოველთვის მემარჯვენეები არიან ტრადიციულები და რაღაცნაირად კონსერვატულობა არის ქვეყნის სუვერენულობის ან ქვეყნის ავტონომიურობის გარანტი. რაც ცარი დაშვება. მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ასევე ისაა, რომ ეს ანტიკოლონიური დისკურსი სინამდვილეში ძალიან ხშირად კლიანტ არის დაშორებული რეალურად არსებულ კოლონიურ ურთიერთობებს და ისტორიას და თუნდაც პოსტკოლონიალურ დააზრევის პრინციპებს, ხო? იმიტომ რომ თუ კოლონიალიზმი კოლონიალიზმი ყოველთვის გაიგივებული არის ამ დასავლური ლიბერალური ელიტების კრიტიკასთან. და მაგალითად, ახლა თუ რასობრივი იერარქიები პოსტკოლონიური თეორიისთვის ცენტრალურია, ჩვენ კი კარგად ვიცით, რომ ультрамемаჯვენი დისკურსი ყოველთვის ცალსახად რასისტულია და ხშირად ევროპას იცავს, ევროპის თეთრკანიან ქრისტიანობას იცავს აღმოსავლეთიდან შემოსული ისლამიზაციისგან, ხო? და რა თქმა უნდა, ძალიან ხშირად ეს ანტიკოლონიალური თუ პოსტკოლონიალური დისკურსი გამოყენებულია ისეთ კონტექსტებში, სადაც ესეთი პირდაპირი კოლონიალიზმის ისტორია არ არსებობს მითუმეტეს დასავლეთთან მიმართებაში, მაგალითად ჩვენთან. მაგრამ მეორე მხრივ ასევე მნიშვნელოვანია აღვიქვათ, რომ აღმოსავლეთ ევროპა ძალიან ხშირად აღიქვამს თავს დასავლეთთან მიმართებაში ჩაგრულად და ძალიან ხშირად სამართლიანად, თუმცა ამავე დროს ძალიან იშვიათად გამოხატავს პოსტკოლონიალურ თუ ანტიკოლონიალურ სოლიდარობას მისი აღმოსავლეთის მიმართ, ხო? საქართველოს კონტექსტში საინტერესოა, რომ კოლონიური ძალა ასევე დასავლეთის ლიბერალური ელიტა არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ახლა თანაერი კიდე კოლონიური გამოცდილება გვაქვს, მაგრამ აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონი, რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვცდილობთ ამას, რაღაცა მეინსტრიმული ლიბერალური დისკურსი ძალიან ხშირად ამას პასუხობს იმითი, რომ რუსეთის იმპერიალურობაზე უსვამს ხაზს, მაგრამ ჩემი აზრით ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმის საქმე, რომ ეს დასავლეთის კოლონიური დამოკიდებულება, ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპის მიმართ საქართველოში ძალიან კარგად იგრძნობა. და ეს ძალიან კარგად გამოიყენება მემარჯვენე ძალების მიერ და ამიტომ ეს უნდა ვიცოდეთ. და ბოლოს, რაც მინდა ვთქვა, მე რაღაცა უნდა დავლიო, არის ის, რომ ანტიკოლონიალური დისკურსი მემარჯვენე მოძრაობებში ძალიან ხშირად ებმის ანტიკაპიტალისტურ დისკურსს, ეს კულტურული და ეკონომიკური ექსპლუატაცია ერთმანეთს ეჯაჭვება და გამოდის რაღაცა ტიპის ნეოლიბერალიზმის კრიტიკა მემარჯვენე დისკურსში, რა. ჩვენთან ახლა ეს ახალი ეთნოს ფათაშერის, იმიტომ რომ კონსერვატული ძალები ძალიან იშვიათად რომ არსებულ კაპიტალისტურ მოწყობას აკრიტიკებდნენ. ჩვენთან კიდე უფრო ცოტა, ჩვენთან ნაკლებად არის ეკონომიკური კრიტიკა ნაკლებად ჩემთვის, მაგრამ მე მგონია, რომ იმიტომ რომ ეს მოძრაობები ძალიან ტრანსნაციონალურია, მნიშვნელოვანია, რომ ეს თვალთ ვიცადეთ, იმიტომ რომ შემოსალოდნელია და დამიახლოებით, რომ წარმოვიდგინოთ რა შეიძლება თქვან და როგორ შეიძლება ამას გავუკლა. ახლა ბოლო ნაწილი ჩემი მოხსნების და მე მგონი დროშიც უკვე ვიწურები არის იმაზე, რომ რა შეიძლება გავაკეთოთ ან როგორ შეიძლება ამაზე ვიფიქროთ პროგრესულმა და ქვემოძრაობებმა. და მე რა შეიძლება გავაკეთოთ არ ვიცი, მაგრამ ორი ძალიან მნიშვნელოვანი კრიტიკა მაქვს რა. ერთი არის ის, რომ მემარჯვენე მოძრაობების ამ რეალური გამოწვევების ინსტრუმენტალიზაცია ძალიან ხშირად მემარცხენე ქვეყნის ფემინისტურ ნარატივში აღიქმება როგორც რეალობის კრიტიკა. მაგალითად, უნგრული ფემინისტური ლიტერატურის დიდი ნაწილი დღეს ამბობს, რომ ჩვენ თვითონ უნდა გადავხედოთ ჩვენ თავს, ჩვენს მიმულობას დასავლურ და კოლონიალურ პოლიტიკასთან და მემარჯვენების მსგავსად, მემარჯვენების ნაცვლად ვიზრუნოთ ხალხის რეალურ პრობლემებზე. ახლა ერთი მხრივ ეს ძალიან საჭიროა და პროგრესივისტული დისკურსების გადახედვა და კრიტიკა და ანალიზი სულ საჭიროა. მაგრამ მეორე მხრივ უნდა ვიცოდეთ, რომ მემარცხენე პროგრესივისტული ნარატივი არა ეს მემარჯვენე სენტიმენტების გაძლიერება მხოლოდ ამ ჩვენი მემარჯვენეობის ლიბერალურობის თუ ультралибералურობის ბრალი არ არის. ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ ეს მემარჯვენე დისკურსის არგუმენტია რეალურად, ხო?
უნდა ვიცოდეთ, რომ მემარჯვენე დისკურსი ისეთი მოქნილია, რომ სინამდვილეში ჩვენ რაც არ უნდა გავაკეთოთ, როგორც კარგათაც არ უნდა მოვიქცეთ, როგორც ხალხის ინტერესებსაც არ უნდა ვემსახუროთ, ძალიან ხშირად მაინც შეიძლება მოძებნოს დისკრედიტაციის გზები და ამის ძალიან კარგი მაგალითი იყო ჩემი აზრით ნამოხვანხესის პროტესტი საქართველოში, რომელსაც ახლა როგორც მოძრაობა ჩვენ ელიტისტურობას და ნეოლიბერალურ დღესასწაულებს და მიმას ვერ დავაბრალებთ, მაგრამ ამ კონტექსტშიც კი ჩვენმა ლოკალურმა მემარჯვენე ძალებმა ძალიან ადვილად შეძლებს, რომ ეს ფესი გადაეყვანათ LGBT და anti-LGBT დისკუსიაში, ან დისკურსში. როგორც კი ეს დიქოტომია შემოიტანეს, ცხადია ნამოხვანხესის მოძრაობა უკვე წამგებიან პოზიციაში იყო, იმიტომ რომ ამ პოზიციაში პოზიციონირება ძალიან ძნელია რა. მაგრამ ის, რომ ჩვენ რო კარგად მოვიქცეთ რაღაცნაირად ამ გამოწვევებს უპასუხებთ, მე მგონი ცოტა გულუბრყვილო დაშვებაა და რაღაცნაირად უნდა ვიცოდეთ, რომ მაინც მოგვიწევს ყოველთვის მასთან გამკლავება. მეორე მნიშვნელოვანი რაც არის, არის ის, რომ აი ეს რეალური ხალხის პრობლემების ხაზგასმისას არ დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ თვითონ არ შევქმნათ აი ეს რაღაცა პოპულისტური ხალხის და ელიტების დაყოფა ერთმანეთისგან. და მიუხედავად და ამ დროს არ ჩვენ თვითონ არ გავაკეთოთ მარგინალიზაცია იმ ჯგუფების, რომლებიც ხალხის ინტერესებს შეიძლება იმ ჯგუფას არ შეესაბამებოდეს, ხო? მაგალითად უნგრეთში ისევ ამაზეც უწუწუნებს და თანთან კი იცის, რომ ეს რაღაცა გარიყვა ტრანსჯგუფების და სექსუალობის პოლიტიკის, იმიტომ რომ ის რეალურ ხალხის პრობლემებს არ წარმოადგენს, ძალიან ესეთია მნიშვნელოვანია ფემინისტური ჯგუფებისთვის. ახლა ჩვენ უნდა დავფიქრდეთ, რომ ვთქვათ ჩვენთან არსებული ადამიანები, რეალური არად არსებული ადამიანები, რაღაცა ლიბერალიზმისგან წინ გამორეცხილ საფრთხეებად არ აყვიფათ. მოვრჩა თუ შევაჭამა? შეჭამე მოკლედ კი, ძალიან ორი. რა შევაჭამო, მე ხა წინარდობების გზები რეალურად არ შემოგვა, ალბათ, მაგრამ ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ გავიგოთ, რომ მემარჯვენე და ანტიგენდერული პოლიტიკური დისკურსი და მისი მუშაობის მექანიზმები, ვიცოდეთ, რომ ეს არის ტრანსნაციონალური და ხშირად სტრატეგიული და ერთი მხრივ ეს მოგცემ შესაძლებლობას დაახლოებით წარმოვიდგინოთ, რას ველოდოთ, მაგალითად, რა ტიპის კონსტიტუციური ან რა ტიპის კანონმდებლობითი ცვლილებები შეიძლება მოდიოდეს, რა ტიპის დისკურსები შეიძლება მოდიოდეს და მეორე მხრივ, როგორც ვთქვი, არ გუჯეროდეს გულუბრყვილოთ, რომ ჩვენ თუ მართლა კარგი პოლიტიკა, ადგილობრივი და გამართული პოლიტიკა გვექნება, მემარჯვენეები თავს დაგვანებებენ, იმიტომ რომ არ დაგვანებებენ. პირიქით, შემოტევისთვის უნდა ყოველთვის მზად ვიყოთ რა და მასთან მიმართებაში ვიმოქმედოთ. მადლობა. მადლობა ანა, განსაკუთრებულად საინტერესო იყო შესაძლო სტრატეგიებზე ფიქრი და ალბათ კითხვების და დისკუსიის რაუნდში ამას გაგრძელება მოყვება. ეხლა პირდაპირ შეგვიძლია თამართან გადავიდეთ, რომელიც უფრო სწორედ აი ამ გეოპოლიტიკურ პერსპექტივაზე განახულებს ყურადღებას. ხოთ თამარ. მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა ყველა მომხსენებელს, მართლაც ძალიან ამომწურავად ვილაპარაკეთ და პრინციპში ანამ რაც ვილაპარაკა, მეც ამ რეგისტრში გავაგრძელებ ანას ბოლო ნაწილის უფრო რეგისტრში ლაპარაკს, ალბათ, ანუ მეტად ვიდრე რაიმე ემპირიული კვლევის შედეგების წარმოდგენას, რომელიც ამდად არ არის ის რითაც მე შემიძლია აქ ყოფთან ფონზე თავი მოვიწონო, მონაწილეთა ფონზე, უფრო მეც აი ასეთ უფრო ზოგად მოსაზრებებს შემოგთავაზებ. ერთ აი ანამ პრინციპში ძალიან კარგად გამოკვეთა და მართლაც ძალიან კარგად აგზელებს ჩემი ამბავი. ერთი მნიშვნელოვანი ის რაც არის ხშირად უტომემარჯვენე ჯგუფების გაძლიერება და მათ შედეგებზე, მათ შესაძლებლობაზე, გავლენაზე, მათ საფრთხეებზე, მსჯელობისას ერთი ასე ვთქვათ ღერძი, რომელიც სულ ფიგურირებს ხოლმე, არის სწორედ ეს გეოპოლიტიკური, შეგვიძლია დავარქვათ ღერძი, ეს დასავლური რუსული ეს რა ქვია რაღაცა დილემა შეგვიძლია დავარქვათ. თუმცა ესეც თავისთავად რა თქმა უნდა მხოლოდ მარტივი რაღაც საკითხი არ არის, რამდენიმე სხვადასხვა დონეზე შემოდის ეს გეოპოლიტიკური საკითხი, გეოპოლიტიკური პრობლემა უტრამემარჯვენე ჯგუფებზე მშენებლობაშიც და უსულ მცირე ალბათ შეგვიძლია სამი რაღაც სხვადასხვა საკითხი გამოვყოთ ამ მხრივ. ერთი მხრივ ეს არის ასე ვთქვათ საკითხი იმაზე, არიან თუ არა თვითონ ეს ჯგუფები პრო
anti-დასავლურები ან პრო ან anti-რუსულები, ხო, ეს თვითონ დისკურსის მათი დისკურსების და მათი მოქმედებების კვლევის საკითხია, რომელსაც აუცილებლად ემპირულად უნდა გაეცეს პასუხი და ამაზე მე ვიცი, რომ თქვა თანფასთანაც ვილაპარაკე ქეთისთანაც და ბევრი სხვა კვლევაც არის გამოქვეყნებული ამასთან დაკავშირებით, რომელიც აჩვენებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებაში არსებობს რაღაცა წინასწარი გამარტივებული დაშვება იმისა, რომ ეს ჯგუფები არის პირდაპირ პუტინისტური თუ ანტიდასავლური და პრორუსული ჯგუფები, რეალურად მათ ვინც მოინდომა და ემპირიულად მათ დაანალიზა, ნახეს ხოლმე, რომ ასეთი ერთმნიშვნელოვანი შედეგები არ არის. ისევ აქ ერთი არის ჯგუფების მრავალფეროვნება და მეორე არის, რა თქმა უნდა, ის რომ სხვადასხვა დისკურსს ნახავთ, მაგრამ მეორე ჩემი აზრით რაც კიდევ ერთი არის, რომ სხვადასხვა კვლევაში, რომელიც ამას უძღვება და ზოგიერთ კვლევა პირდაპირ ცდილობს კვლევას დავარქმევთ თუ პოლიტიკურ policy papers, ქართულად როგორ თარგმნიან, პოლიტიკის დოკუმენტს თუ რაც იქნება, ზოგიერთი პირდაპირ არის მიმართული იმაზე, რომ არ თუნი წინასწარად დაშვებად იღებს, რომ აი ეს ჯგუფები არის პრორუსული ჯგუფები ან ანტიდასავლური ჯგუფები და დასმასაც ასეთებს. ერთი თვითონ ასეთ დოკუმენტების გარჩევა იმ მხრივაც არის საინტერესო, რომ როგორ აკეთებენ ოპერაციონალიზებას თვითონ ისინი ამ პრორუსულობისა და ანტიდასავლურობისა და აღმოვაჩენთ ხოლმე, რომ ზოგიერთ შემთხვევაში იქ სადაც ერთმნიშვნელოვანი შედეგი აქვს ასეთქაც დადებული, რომ ეს ჯგუფები არის პუტინისტური და პრორუსული ჯგუფები, საკმაოდ თავიდანვე ძალიან იდეოლოგიზებული წინასწარ დაშვებები აქვს იმისა, რომ რა თუ რა იმის შესახებ, თუ რა არის პრორუსული ან რა არის ანტიდასავლური. მაგალითად მე მახსენდება ახლა დავასახელებ ერთ-ერთი ასეთი კვლევა ევროპეიზაციაზე, რომელშიც პირდაპირ რაღაცა მემარცხენე ეკონომიკური პოლიტიკის საკმაოდ ზომიერი და თან არა რადიკალური განცხადება იყო პირდაპირ ჩათვლილი, მაგ რა ქვია, პრორუსულად და ანტიევროპულად, ასეთებსაც ხშირად ნახავთ. მეორე მხრივ, როგორც ვთქვი, სხვა კვლევები, ზოგიერთი ისეთი კვლევაც კი, რომელიც თვითონაც აცხადებს, რომ აი მაგალითად CRRS-ის კონდა რამდენიმე წლის წინ, რომელიც თვითონ თავიდანვე ღიად აღიარებს, რომ დაიწყო ჩატარდა იმ დაშვებით, რომ პრორუსული აღმოჩნდა და ეს ჯგუფები ემპირიული ანალიზის, დისკურსის ანალიზის საფუძველზე გვაჩვენებს შედეგად, აღიარებს მიდის დასკვნასთან, რომ ასეთ მტკიცებას პირდაპირ ვერ გავაკეთებთ, რომ ისინი არის პრორუსული. ანუ ეს მე ვთქვა, ეს პირველ დონეზე დავარჯერჯერობით, ესე საკითხი არის თუ არა მათი თვითონ შინაარსი პრორუსული თუ ანტიდასავლური. ახლა ზოგიერთი ვინც ფიქრობს, რომ თვითონ ამ საკითხში სხვადასხვანაირად განეხილავენ, ერთი არის რომ თვითონ დისკურსებში ნახავთ თუ არა იქ რაღაცა ევროპის ლანძღვას თუ ევროპასთან დისტანცირებას და რუსეთსკებას ან რუსეთზე ორიენტაციას, და მეორე არის ზოგიერთი ანალიტიკოსი, ვინც ფიქრობს, რომ აინც უნდა ჩავთვალოთ ეს ჯგუფები პრორუსულად, ფიქრობს, რომ საკითხი სხვანაირად უნდა დავაყენოთ, არა ისე, რომ თვითონ თი დისკურსები არის თუ არა ან ანტიდასავლური, არამედ უნდა დავაყენოთ მათი დისკურსები, რა სამუშაოს ასრულებს, ასე ვთქვათ, ან რაცის ფილზე ასხამს წყალს. მაგრამ ეს ჩემი აზრით უკვე ძალიან ისეთი უკვე არაზუსტად დასმული საკითხია, ნუ თუმცა საინტერესო საკითხია თავისთავად. და კიდევ ერთი, რა თქმა უნდა, აქ არის, რომ თვითონ კიდევ ერთი ვახსენებ, რა ლიტერატურაში ხშირად გამოკვეთილი ასევე მოსაზრება არის იმ კვლევრების ჯგუფში განსაკუთრებით, რომლებიც მაინც ეჭვობენ, რომ ამ ჯგუფებზე ასეთი განზოგადება შეიძლება, რომ ისინი არიან ანტიდასავლურები და პრორუსულები, ასეთი ასე ვთქვათ, ეჭვიაქვთ, რომ თუნდაც ემპირიული ფაქტი იყოს, რომ მათი ექსპლიციტური დისკურსები არ არის ანტიდასავლური და
პრორუსული ეს აიხსნება იმით რომ ისინი ოპორტუნისტულად ნიღბავენ ასე ვთქვათ თავიანთ ანტიდასავლურ განწყობებს იმიტომ რომ მოსახლეობაში არის ასე ვთქვათ უფრო პროდასავლური განწყობები გაბატონებული და იმიტომ რომ იმისათვის რომ პოპულარობა არ დაკარგონ თუ თავიანთი მხარდამჭერები არ გაიუცხონ ამისათვის არის ეს მათი რაღაცა ტაქტიკური ასე ტაქტიკა რომ არ იყოს მათი რიტორიკა ანტიდასავლური ასეთ მოსაზრებასაც შეხვდებით თქვენ ზოგიერთ მკვლევართან რომელიც ამბობენ რომ ეს ჯგუფები საქმეს აკეთებენ რუსულს დაფინანსებულებიან რუსეთის მიმართ მაგრამ მათი რიტორიკა ექსპლიციტურად პრორუსული არ არის და ვერ იქნება იმიტომ რომ მოსახლეობის განწყობებს მათ უნდა გაუწიონ ანგაჟი ასეთი შეხედულებაც არსებობს მე რა თქმა უნდა ახლა დღეს არ ვეცდები რომ გადავწყვიტო ეს საკითხი то чем его созребать ай ак упро метад ахло эмпириულად კოლევარი არა მომხსენებლებიც ყავსა დისკუსიაში ალბათ იმათაც შეგვიძლია ვკითხოთ ჩემ მოსაზრება არის რომ ეს განზოგადება თვითონ ასეთი განზოგადება არის შეუძლებელი ერთი მხრივ და მეორე მხრივ შეიძლება ძალიან საინტერესოც არის იყოს ეგ მეორე საკითხი არის იმიტომ რომ უფრო კიდევ ერთი ახლა სხვა დონეზე საინტერესო ამბავი რაც არის თქვა გეოპოლიტიკა ტიკურამ წვილში რუსული თუ ანტიდასავლური ამბავი რომელიც კიდევ სხვა საკითხი დგება არის განყენებულად იმისა თუ რას ლაპარაკობენ ეს ჯგუფები მათი გააქტიურებას დავარქმევთ გაძლიერებას დავარქმევთ მათი მხარდაჭერის ზრდას და გავარქმევთ თუ რა იქნება თვითონ როგორ ასე ვთქვათ ზემოქმედებს საქართველოს დასავლურ თუ ევროატლანტიკურ თუ სხვა ამბიციებზე. ხშირად აი პოლიტიკის პლევრებს ასე აინტერესებთ ეს საკითხი იმის მიუხედავად თვითონ ჯგუფების გაცხადებული მიზანდასახულობა და რიტორიკა როგორია მათი მოქმედება რა შესაძლო შედეგების არის ქვეყნის ევროატლანტიკურ ორიენტაციაზე და ნუ მესამე ჩემთვის საინტერესო და ვფიქრობ რომ დღევანდელი იმისთვის რა ქვია რომ ჩვენი ფორუმისთვის საინტერესოა საკითხი რომელშიც შემოდის ეს წვილი ამ გეოპოლიტიკური წვილი პროდასამგრობა პრორუსულობის არის ზოგადად აი ამ ორი სკვეთა ერთი მხრივ ამ ჯგუფების დარქმევა პროდასალურის ამ ჯგუფებისთვის პროდასალურის თუ ანტიდასალურის თუ პრორუსულის დარქმევა როგორ ურთიერთიკვეთება კონკრეტულად იმასთან და ურთიერთქმედებს იმასთან თუ რა მათ გააძლიერებას იქნება დავარქმევთ თუ გააქტიურებას დავარქმევთ თუ რა ვიცი რა საქმიანობასაც ისინი აკეთებენ იმიტომ რომ ესეც სადაოა ხო რომ გააძლიერებაზე თუ ვლაპარაკობთ რა არის ამის საზომი რომ რა უნდა ვლაპარაკოთ გააძლიერებაზე მათი გააქტიურების ეფექტები რა იქნება ჩვენთან გენდერულ და ზოგადად ქვიარ მოძრაობაზე. ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო საკითხი და აი აქვე მე მინდა რომ დავაფიქსირო ერთ რაღაცა რითიც თქვი რომ აი ანა რასაც ამბობდა ჩემი აზრით იმას უკავშირდება არის ის რომ ძირითადად როდესაც ჩვენთან აბიძი ეს შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ ძალიან უხეში განზოგადება არა მაგრამ მივცემ ამის უფლებას ჩემ თავს ჩემთვის სამწუხარო ამ შეფასებით მასაც გამწკიცებასაც ვიტყვი ტენდენცია რაც არის ის რომ ხშირად როდესაც და ბევრ განხილვაში როდესაც ამ ჯგუფების მოქმედების შესაძლო შედეგები განიხილება ძირითადად მახვილის სწორედ გადადის ხოლმე აი ამ მეორე საკითხზე რომელიც გამოყავი ამ გეოპოლიტიკურ დონეზე მეორე საკითხზე რომ რას უქადის მათი საქმიანობა საქართველოს საგარეო ორიენტაციას თუ ევროატლანტიკურ ამბიციებს, ხოლო მათი საკითხი იმის შესახებ თუ რას უქადის მათი საქმიანობა
კონკრეტულად თანასწორობაზე და სამართლიან სოციალურ სამართლიანობაზე ორიენტირებულ აქტივობას თუ საქმიანობას თუ მისწრაფებებს თუ იდეალებს, ეს საკითხი თვითონ განიხილება როგორც დაქვემდებარებული და ინსტრუმენტალური ნიშნულობის საკითხი მაქსიმუმ მეორე საკითხისათვის, ანუ აი საქართველოს ევრო ატლანტიკურ ამბიციებისათვის საკითხებს. აი ამას უწოდებ ხოლმე მე ზოგჯერ აღიც შეიძლება ძალიან ზუსტი ტერმინი არ არის, რომ ფაქტიურად გეოპოლიტიზებულობის ბაში საკითხის და მე შეიძლება არაზუსტო თქვა, რომ აი ამას გულისხმობ, რომ მათ ბევრი სხვადასხვა შედეგი შეიძლება და ასე ფაქტორებზე მოქმედების და აქტიურებისა შეიძლება ჩვენ ვიმსჯელოთ ამ ჯგუფებისა, მაგრამ როდესაც ხდება შეფასება ვთქვათ მათი საქმიანობის საფრთხეებისა, მათი საქმიანობის საფრთხეების შეფასებაში მთავარ განზომილებად ფაქტურად მაინც ეს საგარეო ორიენტაციაზე მათი მოქმედების ასახვა სახელდება, ხოლო ის რომ მათი მოქმედება შეიძლება იყოს მიმართული პირდაპირ ვთქვათ საწინააღმდეგო გენდერული თანასწორობის ან პირდაპირ საწინააღმდეგო ლგბტ ადამიანების თქვია ადამიანების უფლებებისა, ეს არის ხოლმე, მე ვიტყოდი ნახსენები, მაგრამ არის ნახსენები როგორც ერთ-ერთი ქვესაკითხი საგარეო პოლიტიკისა. აქ ამ დისკურსებში ცოტა ესეთ იმასაც შეხვდებით ზოგიერთში, რომ გვეტყვიან და წერენ და ბევრგან მოისმენთ ამას, ახლა კონკრეტულ წყაროებს ბოდიში არ ვასახელებ, მაგრამ ასე დავგეგმე, რომ გვეუბნებიან ხოლმე, რომ დასავლურ ორიენტაცია არის ის, რაც თავისთავად მოიტანს ამ უფლებებს და ეს ასე ვთქვათ ის, რაცაც ზოგიერთ მკვლევარი კომპლექსს უწოდებს, ხო, რომ თავისთავად იგულისხმება, რომ დასავლური ორიენტაცია უნდა გულისხმობდეს ქვიარ ადამიანების უფლებებს, ქალების უფლებებს და ლგბტ უფლებებს, ხოლო მეორე მხრივ რუსული ორიენტაცია ავტომატურად გულისხმობს ამას და აი ხშირად ამით ამართლებენ ხოლმე აი ასეთ დაქვემდებარებას, ან შეგვიძლია ვთქვათ, რაც მე ვუწოდე ინსტრუმენტალიზებას იმ საკითხისა, რომ ამ ინსტრუმენტალიზებას ბევრი სხვა განზომილებაც აქვს, ხო, რომელზეც ახლა არ დავჩერდები და აქ აი ანას აქვს ამაზე საინტერესო სტატია რამდენიმე წლის წინ ამავე ფორუმის წინამორბედ ფორუმზე და მოხსენებაც წაკითხული ვთქვათ, რაც დასავლური თეორიების საფუძველზე ვთქვათ, იგივე აი ამ ჰომო ნაციონალიზმის ტერმინის ქვეშ, იქნება თუ ფინკვოშინგის ტერმინის ქვეშ არის ხოლმე თეორეტიზებული და ბევრი სხვა განზომილებაც აქვს, მაგრამ ჩემს საინტერესო ახლა დღეს ერთი რაც მინდა რომ გამოკვეთო და რაც არის ჩემი აზრით დასაფიქრებელი, აი სწორედ არის ეს, რომ რა ეფექტები აქვს ულტრამემარჯვენე ჯგუფების საფრთხეების ანალიზში წინა პლანზე აი ამ გეოპოლიტიკური ასე ვთქვათ საკითხების გამოტანას და ვთქვათ სხვა უფლებრივი საკითხების თანასწორობის საკითხების როგორც ამის დაქვემდებარებულის წარმოდგენას რა ეფექტები შეიძლება ქონდეს ერთი მხრივ იმაზე თუ როგორ რა ისე რა შესაძლებლობები იქნება ამ ჯგუფებთან დაპირისპირების, ამოდი ასე ვთქვათ, აი ეს არის ჩემთვის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც მინდოდა თუ შევძლებდი, ხო, ერთი რამდენიმე წუთი მაქვს, ხო, შევხებოდი და ამისთვის ახლა ეს დიდი ხნის წინ არის და ერთ-ერთ ასეთ მოხსენებას ნახსენებიც მაქვს ეს მაგალითი, მაგრამ მაინც გავიხსენებ. ჩემთვის საინტერესო ერთი ძველი მაგალითი ამ ხრივ არის, აი ეს მაგალითი, რომელიც ასე აყენებს საკითხს 2013 წელს გამოსულ პუბლიკაციაში არის ერთ-ერთში, რომელშიც ერთ-ერთი ავტორი მსჯელობს საქართველოს 2013 წლის მაისის მოვლენების შემდეგ არის დაწერილი ის სტატია და მსჯელობს ავტორი იმაზე თუ როგორ უნდა ასე ვთქვათ
შეინარჩუნოს საქართველოს პროდასავლური ორიენტაცია და აქ ერთ-ერთ რასაც გვეუბნება არის ასეთი რაღაცა, რომ ის ამბობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დასავლეთის მიმართ ქართველი მოსახლეობის მიმღებლობა რომ გავზარდოთ, ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართველ მოსახლეობას ვუთხრათ, რომ დასავლეთი აუცილებლად არნიშნავს LGBT ადამიანის ნებისათვის ქორწინების უფლებებს, აუცილებლად არნიშნავს თქვათ ქალთა უფლებებში ზუსტად იმ საკითხებს, რაცაც ტიპიურად დასავლეთს მიააზრებენ ხოლმე. ეს ერთი მაგალითი, ასეთი რამდენიმე ნიმუში მაქვს საქართველოს ადრე გამოქვეყნებული სტატიაში თავმოყრილი და ერთ-ერთი მაგალითი ამ თეორიული სტატიისა არის. ეს ერთი მაგალითი საკმაოდ ძველი, როგორც ვითხარით 2013 წელსა. ჩემთვის მაგალითად აი ეს მსჯელობა არის ძალიან ერთი მხრივ, ვინმემ შეიძლება თქვა, რომ ხო, რა თქმა უნდა, ძალიან სწორი არის ეს დამოკიდებულება იმ მხრივ, რომ ის რასაც ავტორი გვეუბნება, არის ის, რომ იმისათვის, რომ ევროპის მიმართ მოსახლეობის მიმღებლობა გავზარდოთ, ამისათვის საჭიროა, რომ ევროპის რეალური სურათი მივაწოდოთ მოსახლეობას. ანუ რას გვეუბნება ის, რომ ევროპა არ უნდა წარმოვადგინოთ, როგორც ასე ვთქვათ, სამოთხედ ქვია ადამიანებისა და ვუთხრათ ქართულ მოსახლეობას, რომ ევროპაშიც არსებობს კონსერვატიზმი, ევროპაშიც არსებობს ულტრამემარჯვენე ჯგუფები, ევროპაშიც სადავოა ზოგიერთ შემთხვევაში თქვა LGBT ადამიანების ქორწინება და ასე შემდეგ. ანუ ეს ერთ დონეზე მე არანაირად არ ვეკამათები და ნამდვილად არის რაღაც, რასაც რა თქმა უნდა ვერ ვუსაყვედურებ, რომ ადამიანი ამბობს, რომ ეს რა ქვია, სმართალი სურათი, ასე ვთქვათ, ვაჩვენოთ ადამიანებს, ქართულ ადამიანებს ევროპისა. მაგრამ მეორე ჩემთვის საინტერესო რაც არის ამ аргумент ის აქ ფაქტიურად აი იმის ნიმუშია რაც წერა ან თქვი რომ რასაც გვეუბნება არის რომ ევროპის ინტეგრაცია არის ისეთი მიზანი რომლის ასე ვთქვათ სამსახურშიც არ ვიცი დამეთანხმებით თუ არა მე ამ პოზიციაში მის არგუმენტს ასე ვკითხულობ რომლის სამსახურშიც არ შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ ეს რა ქვია ესეთი ის რომ დავაზიანოთ ეს დღის წესრიგი, ევროპული ინტეგრაციის დღის წესრიგი, იმით რომ ხალხი დავაშინოთ, იმით რომ ევროპამ შეიძლება დაგვაძალოს LGBT უფლებები და ეს დისკურსი ძალიან ახლავს მეორე მხრივ იმას, რასაც ანა ამბობდა, ძალიან ახლო ნათესავია იმისა, რასაც თქვა თვითონ ულტრამემარჯვენე ჯგუფები იყენებენ ხშირად, როდესაც აი ამ ანტილიბერალურ, ანტიდასავლურ იმაზე არგუმენტებზე, როგორც იმასთან, რა ქვია, ადგილობრივთან დაპირისპირებულისა, თვითონ მემარჯვენე ჯგუფებისა ანა მახსენა. და მეორე, ხა გადავაცილე დრო, მე მგონი და მეორე ასეთივე ინსტრუმენტალიზების მეორე მაგალითი მინდა ვახსენო, რომელიც აი მე და ქეთის გვაქ განხილული ერთმანეთთან, არის ძალიან საინტერესო, როდესაც 2017 წელს, ჩვენ ყველას გვახსოვს 2016 წელს წინა საარჩევნო კამპანიაში ერთ-ერთი ქართული ოცნების ჩვენი სახელმწიფო პარტიისა როგორ წარიმართა ისე, რომ ერთ-ერთი თემა, რომელიც წინ გამოიტანეს და იყო კონსტიტუციაში ის რა ქვია, ქორწინების განმარტება და ეს დანაპირები 2017 წელს მართლაც შეასრულა ჩვენმა სახელმწიფო პარტიამ და შეცვალა კონსტიტუციაში ქორწინების განმარტება როგორც ქალისა და კაცის ერთობა და ერთ საინტერესო რაღაცა შეიძლება ვთქვა, რომ უბრალოდ ანეკდოტია, მაგრამ აი მაინც ჩემიაზე წვისასალ და რაღაცა მნიშვნელოვანი რაღაცის ილუსტრაცია არის ის, თუ რით დაამართლა მაშინ ერთ რამდენიმე ხელისუფლების რამდენიმე წარმომადგენელმა ეს ცვლილება, მათ აი პირდაპირ არის 2017 წელს აცხადებს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი
რომ ჩვენ ეს შესწორება შევიტანეთ. იმიტომ რომ ქართულ მოსახლეობაში ანტიდასავლური განწყობების გაძლიერებისათვის ხელი შეგვეშალა და ультрамემარჯონე ჯგუფების გაძლიერებისათვის ხელი შეგვეშალაო. აკაც ამ თვითონ ამ ამბავს ერთი მხრივ ვინმე შეიძლება თქვა რომ ეს არის ძალიან აშკარა რაციონალური თითქოს ხმედება და რაღაცა დააკმაყოფილო იმისათვის რომ მეორე მე აქ არ მინდა კამათ შევდე იმაზე რამდენადაც ლოკალურად და ტაქტიკურად ეს იქნებოდა სწორი თუ არასწორი გადაწყვეტილება იმ დროს ამაზე საერთოდ კომენტარის გაკეთება არ მინდა ამ წუთას მე უფრო ჩემთვის უფრო საინტერესო ამაზე ფიქრი ამ უცნაურ დინამიკაზე ფიქრი, რომელშიც შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ხშირად გვეუბნებიან, რომ ევროპა ჩვენ გვინდა იმიტომ, რომ ეს უფლებებს ნიშნავს და ამ დისკურსის კრიტიკაც ჩვენ ბევრი ვიცით, ხო, ეს თანასწორობას ნიშნავს, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ხშირად აღმოჩნდება ხოლმე, რომ გვეუბნებიან, რომ არა, ევროპა რადგან გვინდა, ამიტომ კომპრომისები უნდა გავაკეთოთ ხოლმე იმაზე თუ რა იქნება ჩვენი იდეალები თანასწორობის მხრივ ყოველ შემთხვევაში გაცხადებული მაინც და რაზეც ვილაპარაკობ. ეს არის ერთ-ერთი საინტერესო ფაქტორი, რომელსაც მე ყურადღებას ვაქცევ. და აქ ხო ეხა ბოდიშოთრო გადავაცილე, ვერ მოვასწარი ამაზე ლაპარაკი, მაგრამ აი ანამ რაც ამასთან დაკავშირებით მინდოდა, მე თქვა უცხოდ ერთი წანადებით ვიწყვი მართლა. ჩემთვის ხო ეს ამაზე ბევრს ფიქრობ ხოლმე აი წინააღმდეგობის გაწევაზე. ასევე ანამ თქვა ეს საინტერესო ამბავი როგორ აგებს თვითონ ультрамემარჯვენე ჯგუფები ან თავიანთ პოპულიზმში როგორ აგებენ იდენტობას ხალხის ან როგორც anti-LGBT anti-feminists მაგრამ ამაში ასევე საინტერესო არის ხოლმე ჩემთვის მეორე მხრიდან როგორ აგებენ ზუსტად ხალხის იდენტობას იგივენაირად ზოგჯერ anti-kolonialistური მემარცხენე კრიტიკოსები ესეც არის ჩემ ნაზრით საინტერესო და საშიში რაღაცა რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება და კიდევ ერთი რაზეც უბრალოდ კითხვა მინდა დავსვა არის ასეთი ჩვენ უკვე ძალიან შევეჩვიეთ აი ამ ჯელობას ანალიზ ზოგი უფრო ასე ვთქვათ მიუკერძოებლად ემპირიულად ცდილობს რაღაცა ანალიზი წარმოადგინოს ამ ზოგიერთი უფრო შეფასებითად ან რაღაცა მოდის ვთქვათ პოლიტიკურად მაგრამ ერთი საკითხი არის ჩემთვის ხოლმე ყოველთვის საინტერესო. აი ამ როგორ გავუწიოთ მათ წინააღმდეგობა. ამაზე თითქმის მე მგონი არსად არ ხდება სერიოზულად ფიქრი იმაზე, რომ შეიძლება თუ არა მათ ვეკამათოთ ჩვენ. პრინციპში მე რაც გამიგია რაღაცნაირად კი ზოგჯერ აი ток-შოუებში დასვამენ ხოლმე ადამიანებს და მე რაც გამიგია და რაც მინახავს არის ხოლმე აღშფოთება პრინციპში, როდესაც თქვათ შოუს მოსაწყობად სატელევიზიო წამყვანი მოიწევს ერთ მხარეს თქვათ LGBT ან ფემინისტ აქტივისტს და მეორე მხარეს ультрамემარჯვენე რომელიმე ლიდერს და მართლაც მოაწყობენ ხოლმე რაღაც მას რა ქვია საოცარ სენსაციურ სანახაობას რაც არის ძალიან აღმაშფოთებელი მაგრამ მეორე მხრივ აი ეს წუხილი რომ ასეთი ინტერაქციები და ასეთი შეხვედრები არის ცუდი თავისთავად აქედან ხომ არ გამომდინარეობს რომ ჩვენ პირველ დონეზე შეგვიძლია თუ არა ვეკამათოთ ამათ ერთი არის მეტა დონეზე როდესაც ჩვენ ვაანალიზებთ მათ დისკურსებს ვჯელობთ იმაზე რა არის მათი ეფექტურობის საფუძველი ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა მაგრამ ერთი მე მინდა აი რატო ვამბობ ამას რომ თვითონ ультрамემარჯვენე ჯგუფების საქმიანობის ერთი ძალიან აქტიური ნაწილი, რასაც მე დავაკვირდი და ასე ვთქვათ, აღმოსხე, არის უშუალო დებატებში შესვლა ლიბერალურ იდეოლოგიასთან, უშუალო დებატებში შესვლა თანასწორობის დისკურსთან, ხშირად ეს თვითონ მათ ამ იმაში რა წინააღმდეგობებია და რა კურიოზები ეგ თავისთავად საინტერესოა, მაგალითად რომ ხშირად თვითონ იყენებენ უფლებების ენას, მეორე მხრივ იქვე ძალიან მალევე დაიწყებენ ხოლმე მტკიცებას, რომ სამართლიანობა იერარქიას ნიშნავს და არა თანასწორობას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისინი აქტიურად იყენებენ თავიანთი მხარდაჭერების მოსაბილიზებლად იმას, რა ქვია,
კრიტიკა პირდაპირ დებატებში შედიან ლიბერალურთან იქნება თუ რასაც ისინი ლიბერალურს უწოდებენ ფემინისტურ და ასე შემდეგ დისკუსიასთან და იდეოლოგიასთან და ჩემი შთავაჭრილება არის ასეთი რომ განსხვავებით თქვა შეიძლება იმისგან რაც 10-იან 15-იან 20 წლის წინ ხდებოდა დღეს ახლა ультра მემარჯვენე ჯგუფების идеологиат, რაც შეიძლება ჩავთვალოთ კი როგორი ეკლექტურიც, როგორი არათანდერულიც, როგორი ეს არ უნდა იყოს ეს идеოლოგია, ამ идеოლოგიის გის კრიტიკა დღეს არ ითვლება უკვე ასე მგონია საქმე რომელიც რომელსაც ვინმემ შეიძლება სერიოზულად დაუყადროს საქმე. ჩვენ გვაქვს მიღებული რაღაცა დაუყადროს თავი, მიღებული გვაქვს წინასწარ დაშვებებად რო რაღაცა ჭეშმარიტებებია, რომელსაც ვინმე თუ უარყოფს, აი როგორც ანტივაქსერებთან დამოკიდებულებაში, ხო? ვინმე თუ უარყოფს, იმას უბრალოდ არ უნდა ელაპარაკო. არც შეიძლება ვაჭარბებ ამას, ვაზვიადებ ამას, მოხო შეიძლება ეს იყოს სწორი დამოკიდებულება, მაგრამ რაც მეტი დრო გადის, მე სულ უფრო და უფრო მეტად ვფიქრობ იმაზე, თუ აი ეს დამოკიდებულება სად მიგვიყვანს, არ ვიცი, კითხვა სამწუხაროდ, პასუხი სამწუხაროდ ამ კითხვაზე არ ამაქვს, მაგრამ აი რაც მეტი დრო გადის, ამასვე ვფიქრობ, შეიძლება 10 წლის წინ მე უპრობლემოდ ვიღებდი იმ დაშვებას, რომ არ უნდა ეკამათო პირველ დონეზე, ასე ვთქვათ, უბრალოდ მემარჯვენე რაღაცა იდეების ადამიანებს ან არამედ უნდა გაანალიზო ისინი, არ ვიცი, მაგრამ დღეს უკვე ნამდვილად ვფიქრობ, რომ არის თუ არა ეს ის მიდგომა, რომელმაც შეიძლება სადმე კარგადებას მიგვეყანოს. ბოდიში რომ ძალიან რაღაცა. დიდი მადლობა, ჩვენ 800-ზე გვაქვს ანდრე პეტოს პანელი, რამდენიმე წუთით ჩაჩუჩება, ნამდვილად შეიძლება. მე ალბათ პირველ რიგში აუდიტორიას მივცევდი კითხვების დასმის შესაძლებლობას და არა კომენტარების, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან რთული იქნება დროის თვალსაზრისით ეს. ამიტომ პირველ რიგში თქვენ შეგეკითხებოდით თუ არის კაფიო მოკლე კითხვის დასმის ინტერესი და სხვა შემთხვევაში შევეცდებოდი რომ მე დავუსვამ მოხსენებებს კითხვა. კონი არ არის. ხო, მე რაღაცა ტიპის ბოლო კითხვა მინდა რომ დავსვა, მიხვდი იმისა რომ ანა და თამარი წავიდნენ გამოსავლის ძიებაში, ძიების გზაზე, რაღაცა მინდა რომ დავსვა გამოსავალთან დაკავშირებული კითხვები და პასუხთან დაკავშირებული კითხვები, ხო? რა შეიძლება ჩვენს კონტექსში იყოს ამგვარი გამოსავალი. აი თუ ისე ვიტყვით, რომ არსებობს რაღაც საგანგებო მყისერი რეაგირების საკითხები, სადაც სახელმწიფოს ინტერვენცია მნიშვნელოვანი, ხო? ამაში ეცბა მიეკუთვნებოდეს ძალადობის ფაქტებზე რეაგირება, ეფექტიანი პრევენციული პოლიტიკა, თუ აი ამ ლოიალობის შემცირება, ხო, რომელიც დანაშაულებრივი ლოიალობაა დღეს, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ხო მგონია რომ უფლებრივად ასა პოლიტიკურად ასა რა მნიშვნელოვანია გავმიჯოთ ერთმანეთისგან ультраконсерваტიულ ჯგუფებში ძალადობრივი ნაწილი, ხო, რომელიც რომელთა ხედვები და მობილიზაცია ექსტრემიზმზე მსგავსება და სადაც სამართლებრივი ინტერვენცია მნიშვნელოვანია და მეორე მხრივ გარკვეული მოსაზრებები, ხო, რომელიც სადღაც თეორიულად შეიძლება ძალადობას ამართლებდეს, თუმცა ძალადობრივ მოწოდებებში და პრაქტიკებში და მობილიზაციაში ჩართული არ არის, ხო? ალბათ ეს გამიჩნდა ძალიან ფუნდამენტური კვალიფიკაციისთვისაც და იმისთვისაც, თქვათ, თუ სად ღირს ლაპარაკი და ვისთან ღირს ლაპარაკი და ვისთან არ ღირს ლაპარაკი, ხო? და მათ შორის რეაგირება როგორი უნდა იყოს. თუმცა თუ ჩვენ დაუშვებთ იმას, რომ ამგვარი მოსაზრებები ფართედ ვრცელდება და უფრო ადვილადაც ვრცელდება ჩვენ საზოგადოებაში, ვიდრე ვთქვათ მემარცხენე თუ ლიბერალური იდეები, მაშინ ნამდვილად ეს არის საკითხი, რომელსაც უნდა ვიკამათოთ, რომელსაც უნდა ვიმშელოთ და რომელსაც ამ ღირებულებებზე დაფუძნებული პასუხი სჭირდება. ხო, ამავდროულად ჩვენ უნდა გავიაზროთ ისიც
რომ ჩვენს რეალობაში სახელმწიფოს არანაირი პასუხი არ აქვს ამგვარი პოლიტიკის მიმართ, ხო, არც პრევენციური, არც საგანმანათლებლო, არც საინფორმაციო, არც მედია, ხო, არანაირი პასუხი და პოლიტიკა არ აქვს. და ალბათ კითხვა, რომელიც უნდა დავსვათ, ეს არის ის, თუ არის თუ არა ეს ის საკითხი, რაზეც სახელმწიფოს უნდა კონდეს რეაგირება და გარკვეული პოლიტიკა, და ამავდროულად რა პასუხისმგებლობები შეიძლება კონდეს სამოქალაქო ორგანიზაციებს, იმიტომ რომ ის ძალიან სტრუქტურული კრიტიკა, რომელიც ახსნის ультраконсерваტიულ, ультрамემარჯვენე პოლიტიკის გაძლიერებას აი ამ არსებულ სტრუქტურაში, რაც უკავშირდება დემოკრატიის, ლიბერალურ დემოკრატიის ჩავარდნას და სოციოეკონომიკურ თანასწორობებს და თქვა სხვა ტიპის პრობლემებს უკვე თქვა კულტურულ დონეზე და ასე შემდეგ. ცხადია, რომ ეს ძალიან სერიოზულ ტრანსფორმაციულ პოლიტიკურ ცვლილებებს საჭიროებს, ხო? თქვათ, იგივე შანტალ მუფი, დემოკრატიის ძალიან საინტერესო მკვლევარი, აგონისტური თეორიის, ის საუბრობს იმაზე, რომ ერთ-ერთი მიზეზი ამგვარი ჯგუფების გაჩენის, ეს არის თავად დემოკრატიულ სისტემაში ანტაგონიზმებისგან დასლა დემოკრატიული სისტემის, ხო, სადაც სასიცოცხლო ინტერესები და წუხილები სხვადასხვა სოციალური ჯგუფების და კლასების დაყენებული არ არის და თანამედროვე პოლიტიკა დაემსგავსა ტექნოკრატიულ, მენეჯერიალიზებულ, ძირითადად ცენტრისტულ იდეოლოგიას, ხო, დაფუძნებულ ცენტრისტულ იდეოლოგიაზე, სადაც ეს არს სინამდვილეში არსებული ღრმა ეკონომიკური, მასზე დაშენებული სოციალური და კულტურული თანასწორობები აღარ შემოდის პოლიტიკის ველში, როგორც კამათის, დაპირისპირების და ანტაგონიზმის საკითხი, და სწორედ ეს ამით ხსნის აი ამ ძაფრ აფექტურ მობილიზაციებს ეთნიკური, რელიგიური თუ სხვა კონსერვატული და მორალური ღირებულებების ირგვლივ. ამ საერთო კრიზისზე პასუხი შეუძლებელია რო ქონდეს სამოქალაქო ორგანიზაციებს ან სამოქალაქო აქტორებს, ხო, როცა ანას კრიტიკა იყო, რომ ხა ჩვენ ამის გამო ჩვენ დღის წესრიგების შეცვლით, ხო, რო ვთქვა, უფრო მეტ სოციალურ ეკონომიკურ წუხილებს უპასუხოთ ან პოლიტიკურ გაუცხოებას, რომ ეს გლუბრყულობა იქნება, მეტყვი ისინი მაინც ყოველთვის პასუხს გასცემენ, ხო, და ვთქვა, რაღაც ტიპის თავდასხმა იქნება, შეიძლება ნაწილობრივ გავყვე, თუმცა ის რომ ჩვენს რეალობაში ის პოლიტიკური და სამოქალაქო თუ აქტივისტური ჯგუფები, რომლებიც არსებულ წესრიგს ფუნდამენტურად აყენებენ და მოუწოდებენ, ასეთი ჯგუფები არ ყოფს, ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, ხო? იმიტომ რომ დღეს ველი, თუნდაც ანტიელიტური რიტორიკა, ანტიესტაბლიშმენტური რიტორიკა თუ სხვა ტიპის რიტორიკა, თუნდაც ვთქვათ, განვითარების პოლიტიკის კრიტიკა, თუნდაც გლობალური აქტორების პოლიტიკის კრიტიკა, რომელიც ნამდვილად გასაკრიტიკებელია, ეს არის მის და პირიქით დომინანტური ენა, ვთქვათ, ეს იქნება მედიების და პოლიტიკური პარტიების დიახაც, რომ ხშირად კოლონიურია და ის გამორიცხავს ვთქვათ აი ამ სისტემურ და სტრუქტურულ გამოწვევებს. ხო, ამიტომაც მე მგონია, რომ რეაგირებაზე მშელობის დროს ჩვენ მხოლოდ ჩვენი პასუხისმგებლობით არ უნდა შემოვიფარგლოთ აკადემიის ან სამოქალაქო აქტორების და სახელმწიფოს თუ პოლიტიკური აქტორების პასუხისმგებლობაზეც ვიმსჯელოთ. ხო, ნუ ვთქვათ, აი ამ მინიშნებებით, ხო, ანუ მათ შორის პასუხისმგებლობის არეალის გაფართოვებაში, თქვენ ქართულ კონტექსში რა გამოსავალს ხედავთ? ხო, ძალიან მოკლედ რამდენიმე ესეთი მოსაზრების სახით და თამთა შენგან დავიწყებთ, ან იგივე მოხსენებების იმავე ლოგიკით დავიწყებთ. ძალიან რთული კითხვა არის საპასუხოთ და მით უმეტეს მოკლედ და კონკრეტულად საპასუხოთ, მაგრამ ისევ ჩემი კვლევიდან გამომდინარე, რასაც ვიტყოდი, არის ალბათ ის, რომ ამ ერთ-ერთი რაც წინაპირობა, ხო, ამ ჯგუფების მობილიზების, თუ აღვიქვამთ, რომ არის ეს საზოგადოებაში არსებული წუხილები, უკმაყოფილება, რა თქმა უნდა, ეს ესე მალევე შეიცვლება, ამისთვის რაღაცა ასეთივე დიდი გარდაქმნა უნდა მოხდეს და მესმის, რომ ეს არ მოხდება ერთ დღეში და ორ დღეში. მაგრამ თუ დაუშვებთ, რომ ჩემ კვლევას რამე ღირებულება აქვს და თუ მართლა პოლიტიკური პროცესებით იყო ხელშეწყობა მოხდა ამ ჯგუფების მობილიზების, მაშინ გამოდის, რომ პასუხიც ისევ ამ პოლიტიკურ პროცესებში უნდა ვეძებოთ, ხო? რა
რაც ქნა ქართული ოსნების ხელისუფლება და არა მარტო ქართულმა ოსნებამ შეხოთეშორის ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდანაც ძალიან ხშირად ხედავთ რომ ხდება ამ ჯგუფებთან თანამშრომლობა ან ამ ჯგუფების უკან ჩაჩოჩება მაგრამ მათი იდეოლოგიის მითვისება ასე ვთქვათ ხო როგორია ძალიან კარგად ჩანს ეს მაგალითად პრაიდის მიმართ დამოკიდებულებაში თუმცა არა მარტო პრაიდის მიმართ დამოკიდებულებაში აქ ერთი მაგალითი გამახსენდა რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობამ ითანამშრომლა ზვია ტომარაძესთან რომელიც წარმოადგენს ერთ-ერთ ძალიან დიდ ულტრამარჯვენა ორგანიზაციას და მასთან ერთად შეიტანეს კანონ პროექტი საქართველოსი ბინადრობის მინიჭების გართულების შესახებ. ანუ ეს ძალიან ერთი მაგალითია, რა თქმა უნდა, მეტი მაგალითებიც არსებობს, მაგრამ ის თქვაც მინდა არის ის, რომ ძალიან ბევრმა პოლიტიკურმა ძალამ ეს თავის რაღაცნაირად შეითავსა ეს იდეოლოგია და ალბათ პასუხიც აქ უნდა ვეძებოთ, რომ უნდა მიხვდეთ ეს პოლიტიკური ძალები თავიანთ პასუხის მიღებლობას და ეს იდეოლოგია ესე მარტივად არ შეითავსონ, თუმცა რამდენად რეალისტური ახლა ეს ალბათ ცალკე პასუხის თემა, მაგრამ რაც მინახავს ყოველ შემთხვევაში კვლევები ამ თემაზე, ყველაზე ეფექტური სტრატეგია, როგორც ჩანს, არის ერთგვარი, არ ვიცი როგორ გადავთარგმნო ქართულად, დერეფნის შექმნა, სადაც ვიღებთ მათ იდეებს, პასუხობთ მათ იდეებს, ანუ ვაკრიტიკებთ მათ იდეებს, მაგრამ არ ვიღებთ მათ როგორც ლეგიტიმურ აქტორებს პოლიტიკურ სისტემაში. იგივე არ ვიწვევთ პოლიტიკურ დებატებში, არ ვიღებთ ასე ვთქვათ ჩვენს შეხვედრებში და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არნიშნავს, რომ უარყოფთ იმ წუხილებს, რასაც ისინი წარმოადგენენ და იმ რეალურ პრობლემებს, რომლებზეც ისინი საუბრობენ ხალხის სახელით. ეს იყო ყველაზე მოკლედ, რაც შემიძლია რომ გითხრათ. დიდი მადლობა. მადლობა ქეთი. მე ვიზიარებ თამთას რეცეპტს და ჩემი მხრიდან რაც შემიძლია რომ გაგიზიაროთ არის ის რომ მე ვფიქრობ რომ პოლიტიკური პარტიების გარდა სხვა აქტორებს თუ სხვა ორგანიზაციებს მათ შორის ინდივიდებსაც შეუძლიათ გარკვეული როლის შეტანა თუ თამაში ამ პროცესში უბრალოდ მე არ მგონია და არ მაქვს მოლოდინი რომ აი რაღაცა დიდი ცვლილებაც რომ მოხდეს ეს თემა ან ეს პრობლემა გაქრება და აღარ იარსებებს. უბრალოდ აქ მნიშვნელოვანია ალბათ ამ დროის მონაკვეთში, ამ დროის თუ შესაბამისი თუ რელევანტური სტრატეგიის შექმნა და ჩემ მე რაც მესახება ამ წუთას ეს არის რომ ნორმალიზების საკითხი დადგეს რაღაცნაირად დღის წესრიგში, რომ ეს თემები თქვათ რასაც აი ეს ნარატივები, რასაც ეს ჯგუფები აწარმოებენ თუ ქნიან, აი ამ თემის, ამ საკითხის ნორმალიზება არ უნდა იყოს, უნდა იყოს უფრო სწორად გაკრიტიკებული, რასაც როგორც თამთამ ახსენა, მედიაც ხელს უწყობს ხოლმე ხშირად, თამარმაც ახსენა რომ იწვევენ გადასემებში და რაღაც მხარეს წარმოაჩენენ, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა და ისიც არის პრობლემური რომ ვთქვათ პოლიტიკური პარტიები თანამშრომლობენ ლობენ მათთან ყოველგვარი გამიჩნის ან რამის გარეშე, მაგრამ ინდივიდუალურ დონეზე ჩემი გამოცდილება რო გაგიზიაროთ, აი ამ ადამიანებთან ურთიერთობის და საუბრის პირველი რაც არის და რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ის არის რომ აი შეურაცხყოფელი იგნორირების შეურაცხყოფელი არ უნდა იყოს კომუნიკაცია ამ ადამიანებთან, იმიტომ რომ რაღაც ინდივიდუალურ დონეზე გულისხმობ, იმიტომ რომ როცა საჯარო სივრცეში ხდება ამ ჯგუფების მოხსენიება ხშირად და ეს ტერმინები არის ხოლმე მათ მიმართაც გამოყენებული ხო, რაზეც უკვე აქ იყო საუბარი, რომ აი პუტინისტები თუ პრორუსები და არაცივილიზებულები და გაუნათლებლები, ეს ხშირად არის ხოლმე გამოყენებული ეს ტერმინოლოგიაც და ინდივიდუალურ დონეზე კომუნიკაციისთვის ესეც მნიშვნელოვანი არის, რომ რაც შეიძლება მართვის სადავე თუ საუბრის ენა თუ საუბრის წაყვანა იყოს უფრო მეტად კომუნიკაციისკენ და ადამიანური ფორმებისკენ და აი აქ რაღაცნაირად სხვა სახეს თვითონაც პოულობენ ხოლმე ეს ადამიანები და მე საუბარი სწება დისკუსიაც შეიძლება რომ იყოს და კიდე ერთხელ ამას გულისხმობ ინდივიდუალურ დონეზე. დანარჩენი ალბათ ყველაფრის რეცეპტი რაც როგორც ყოველთვის არის ხოლმე განათლება და მე არც ის მოლოდინი არ მაქვს რომ აი მოკლევადაში შეიძლება ასეთი საკითხების გადაჭრა და ისე თამთას ნათქვამს ვიზიარებ რომ პოლიტიკური პარტიების თუ პოლიტიკური აქტორების როლი ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, იმიტომ რომ როგორც წესი მათთან ურთიერთობით და მათთან თანამშრომლობით და ასევე მედიის
როლი მათთან კომუნიკაციით ხშირად ეს ნარატივები ნორმალიზდება და თითქოს ისინი რიგიცი პოლიტიკური აქტორები არიან ამ საზოგადოების და აი ეს არის ჩემგან. მადლობა. ანა, შენთან იყო გარკვეული მინიშნებები, ხო? მადლობა. კი, ძალიან კონკრეტული კითხვა და მის შეთა მაშინ პირდაპირ იმას შევეცდები რომ პასუხი გაგცე. მაშინ მე მგონი არასწორად გამოვხატე, იმიტომ რომ ქარჩხარო ხსდებოდი რომ ბოლოს ჩამეტია, რა თქმა უნდა, ჩემი კრიტიკა იმას არ ეხება, რომ თქო ჩვენ მემარცხენე მოძრაობებმა, პროგრესივულმა როგორც კიდე დაარქვი მოძრაობებმა ა მემარცხენეების წესრიგი გააყენონ რაღაცა სოციალურ თანასწორებს ისაუბრონ ან თქვა თვითკოლონიზაცია აკრიტიკონ და პირველ რიგში მემარცხენე პასუხი რეალურად დასავლური კოლონია გენდერის და სექსუალობის თვალსაზრისით დასავლეთის კოლონიალური დისკურსი კოლონიალური დისკურსზე პასუხია ხო მე ზუსტად ამას ამბობდი თქვა როცა ჰომონაციონალიზმს ვლაპარაკობდი რომ ჰომონაციონალიზმი რეალურად გიზღუდავს არეალს, რა შეიძლება იყოს შენი გამათავისუფლებელი სტრატეგია და რა თქმა უნდა ამის კრიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ ჩემი აქცენტი ამ წუთას ამაზე არისო. იმიტომ რომ ესე მგონია რომ ამაზე აქცენტი ხშირად შემოდის მემარცხენე დისკუსიებში და ზუსტად ამას ამისთვის ვცდილობდი რომ პასუხი გამეცა, რაღაცნაირად დაუშვი რომ ეს თავისთავად ამაზე თავისთავად შეთანხმებულები ვარ. და ვცდილობდი რომ ამაზე პასუხი გამეცა რომ აი ამ ტიპის ჩვენი მოქმედების გზები მიზანმიმართ მხოლოდ იმაზე მიმართული არ უნდა იყოს, რომ ახლა მემარჯვენე გამოწვევას უპასუხოთ. იმიტომ რომ ეს პასუხის რეჟიმში ყოფნა ძალიან გიზღუდავს არეალს. რა შეიძლება ვთქვათ და როგორ შეიძლება ეს ვთქვათ და როგორ შეიძლება თავი მოვაწონთ. აი თავის მოწონების ახლა ესენი იმიტომ გვებძვიან რომ ჩვენ ცუდები ვართ და მოდი ჩვენ კარგები გავხდეთ და ესენი აღარ გვებძვიან. აი რაღაც ზოგ ძალიან ხშირად აი ესეთი ძალიან სიმპლიციტური, ძალიან მარტივი სწორხაზოვანი კავშირი არის ხოლმე და შემეძეთ ესეთი სწორხაზოვანი უბრალოდ არ არის ეს მიმართებები, უფრო რთულია ეს მიმართებები და ბევრი კიდე ყველაფერი ერთად შემოდის. ხოლო და ამის თქმა მინდოდა და ამიტომ ვამბობდი რომ აი ეს ახლა სწორხაზოვანი არ თქმა არის გლობალურად, თორე ახლა ჩვენ რო ესეთი პოლიტიკა უნდა ვაწარმოოთ, რომელიც სხვადასხვა იერარქიას აღიქვამს და სხვადასხვა პრობლემას აგვარებს და არ ვიზახოთ მართლა რომ ახლა თუ ანტიდისკრიმინაციულ კანონს მივიღებთ ქვეყანაში შეიძლება და ასე შემდეგ რა თქმა უნდა ამაზე რა თქმა უნდა თამთა მეორე რა ასუხი ახლა რა როგორ შეიძლება გამკლავდეთ შო ძალიან მიჭერდა ჩები ეს ოპტიმიストური მოლოდინის სულარი ხოლმე რომ დასმა ეს მოძრაობები ეს დესტრუქციულები გახდები რაცა გეშმერ ვერ გაიტანე თავისას და ის ამ პროცესში ისა რა ქვია მე მგონია რომ პირიქით უბრალოდ ჩვენი კრეატული და გულწრფელი აქტივიზმი და იმის კეთება რაც გვადარდებს და იმის კეთება რაც რეალურად გვინდა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ მართალია რომ თქვა დასავლეთთან მიგმაც ზღუდავს და ლოკალური კონტექსტით ზღუდავს რომ ზუსტად ის გავაკეთოთ რაცაც საჭიროდ მივიჩნევთ და რაც გვინდა რომ გავაკეთოთ ხო და ჩემი აზრით აი ამაზე ხაზგასმა რომ აი მე რაც გონია რომ მნიშვნელოვანია და მე რაც მინდა რომ ვაკეთო და მე რაც მინდა ესეც ყოველთვის ხშირად კონსტრუირებულია ხო კონტექსტი და გამომდინარე და თა კონტექსტი კრიტიკულად გაიაზრო ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის რა იმისთვის რომ რაღაცნაირად გადავრჩეთ პასუხის რეჟიმში ყოფნა ვერ გადაგვარჩენს სულ ესე მგონია ძალიან თეორიულად ლაპარაკობ მე მგონი მაგრამ თუ იმისავით რა ქვია ბედნიერი ქალივით მაგრამ მიახლოებით მაინც გონია რომ აი მაგ ენერგიის დაკარგვა კრეატული ენერგიის დაკარგვა არის ხოლმე ძალიან ხშირად რაც აი ჩერს გუშინაც მადმივედით იცი პირველ აქტივისტებთან ხო აი ამ set კონტექსტს ძალიან ხშირად მოყვება ეს დაკაბალება და შეზღუდვა და აბა ეხლა რა ვთქვა და აბა ეხლა რა ვთქვა და აბა როგორ ვთქვა და მე მგონია რომ აი კაკრას მაგას უნდა ვებრძოლოთ რა და მე მგონი ჩემი არგუმენტიც უფრო მაქეთ მიდიოდა ვიდრე საიტად ესე აღიქვი მე მგონი და ხო, всё, ბოლოს ნუ ძალიან მნიშვნელოვანი გასამართლობა თქვა ასევე არის, რომ არის მნიშვნელოვანი კლასიფიკაცია თუ ქეთი თქვა ეს რა, რომ აი ვისთან შეიძლება ლაპარაკი და როგორ შეიძლება ლაპარაკი და ვისთან შეიძლება თანამშრომლობა და როგორ შეიძლება ყოველთვის ჩემი აზრით არ შეიძლება და თუ ისო მართლა ემოციურ გადაწყვეტაზე და რაღაცებზე ველაპარაკებთ, რთულია ძალიან რა. მაგრამ რაღაც წილად ლაპარაკი შეიძლება და რა თქმა უნდა ეგ ლაპარაკი უნდა დავიწყოთ.
მადლობა. თამარ თქვენი მოსაზრება. მე იმდენი დრო წამიღია ბოდიში, რომ არ ვიცი ახლა კიდე თუ მაკუფლება. პრინციპში მეც ძალიან მოკლედ. ბევრს არაფერს დავამატებ, ახლა მეც არ გულისხმობდი უბრალოდ აი ამას, მეც კრიტიკად მეღებ თამთა თქვენ რა თქვი, ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა აი ყველა სხვა კრიტიკის განზრება, უბრალოდ მე რას მეც ანას მაგაში ვეთანხმები, რომ ზოგჯერ შეიძლება ერთი მიზნის ზედმეტად კონცენტრირებამ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი სხვა რაღაცების ასე ვთქვათ მიჩრდილვა გამოიწვიოს ხოლმე. ხო, ავიღოთ იგივე ეს მემარცხენე და ანტიკოლონიური კრიტიკის მიერ შემდეგ ეს შესაძლო ეფექტები იმისა, რომ ვთქვათ გამოაცხადონ თანასწორობაზე მემართული ვთქვათ გენდერულთვის თუმცა რაღაცა ხალხის საწინააღმდეგო შემოტანილა თუ ეს ჩვენ ყველას გვინახავს. მეორე მხრივ მემარჯვენეზე ისევ ამაზე საპასუხოდ იზებ შეიძლება ამ მემარცხენე კრიტიკის შიშით იმის რაღაცა თვითგვევაში ჩავარდნა და იმის თქმა, რომ ხო აი ხალხზე თუ არის ხალხი თუ ხალხში თუ მემარჯვენე ამ უტრამემარჯვენე ჯგუფები მათ გასაგებად ახერხებენ ლაპარაკს და მათ მიზიდულს ახერხებენ, ესე იგი რაღაცა რა ქვია ჩვენ დღის წესრიგი, ამიტომ ამის გამო უნდა შეიცვალოს. მე ვფიქრობ, რომ კი რა თქმა უნდა რაღაცები ვისწავლოთ ამ ფაქტებიდან, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია ისევ ჩემთვის რაღაცა აი მყარი ღირებულებითი ორიენტირები, რომლებიც უნდა ვთქვათ, რომ ერთი ხო, მყარი ღირებულებითი ორიენტირები, რომელიც რთულ და მახინჯ სამწუხაროდ, ხო, უთანასწორობებით დატვირთულ დაზიანებულ სამყაროში როგორ დავნერგოთ ჩვენ. აი ეს არის მტკივნეული, ეს ხო არ არის რომ რაღაცა ისტორია. ჩვენ ვიცით, რომ იმ ზიანს, რომელიც ამდენ უსამართლობას აქვს თავის ინერცია და ძალა აქვს და ეს ზოგჯერ ცუთხასიანზე ცუთავთხებით ეს აუცილებლად ჩვენ მიხვედრის გამო არ არის რაღაც მიუხვედრელობის გამო არ არის, არის ზოგჯერ სიტუაციები, როდესაც მართლა შეიძლება არ არსებობდეს კარგი პასუხი, ისეთი ტრაგიკული იყოს სიტუაცია. მადლობა. ფიქრობ, რომ საინტერესო დისკუსია იყო სამწუხაროდ. ხო, რაღაც უფრო მეტი ფრჩელობის შესაძლებლობები არ გვაქვს. სწორედ იმის გამო, რომ გაგრძელდა და ახლა ჩვენ უკვე სხვა პანელზე უნდა გადავიდეთ. ძალიან დიდ მადლობას გიხდით ოთხივე მომხსენებელს. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო მომხსენებები იყო. თვითონ აი პოლიტიკური პარტიების შიგნით, ხო, ამ კონფიგურაციებისა და გადანაწილების ლოგიკის უკეთესი მოხელთება გულისხმობ რატომ მაინც და მაინც ამ პერიოდში და ვისთან რომელ ჯგუფს რა კავშირი აქვს, ხო, ეს მგონია რომ საინტერესო დაკვირვება იყო თამთას მხრიდან. თუმცა ალბათ მაინც უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ თუნდაც თუ დავიჯერეთ, რომ ამ ჯგუფების და ყველაზე აქტიური ჯგუფების დიდი ნაწილი ამგვარ მობილიზაციას ახდენს გარკვეული მხარდაჭერის პირობებში, ხო, და თუ თქვათ არსებული სამართლებრივი იმუნიტეტი, პოლიტიკური ლოიალობა მოიხსნება, ხო, ამ ლოიალობის პრობლემა მოიხსნება, პრობლემა მეტწილად გაქრება. და მე გამიგია ასეთი მოსაზრებების ჩვენ საზოგადოებაში, რომ თქვათ თუ დაუჯერებთ იმ მოსაზრებას, რომ ეს ჯგუფები სუსის მიერ არის ამ ხარდაჭერილი და ქართული ოცნების მხრიდან, როგორც კი ეს გაჩერდება, მაშინ ისინი იმ თავითო გაქრებიან. ხო, მგონია რომ ეს ესე ადვილად არ იქნება სწორედ ისევ და ისევ ამ მოძრაობების ესე თქო ტრანსნაციონალური თუ ძალიან ძლიერი მობილიზების გათვალისწინებით და იმ ფონზე, როდესაც თავარი დისკურსები, როგორც გარკული კომპლექტები, ხო, ესე ადვილად და პოპულარულად ვრცელდება უკვე გლობალური სოციალური ქსელებისა თუ სხვა საინფორმაციო არხების საშუალებით. ხო, ამიტომაც ნამდვილად შეიძლება ვთქვათ, რომ ამ გამოსავლის ძიებას გამოსავალი არ არის ადვილი, ის ძალიან ფართე გარდაქმნებსა და ტრანსფორმაციებს საჭიროებს და შეიძლება ითქვას, რომ ის საჭიროებს პროგრესული დემოკრატიული ძალების კიდევ უფრო ძლიერ და უკეთეს მობილიზებას.
და სამწუხაროდ თუნდაც ქართულ კონტექსტში არც პარტიულ ველზე და არც სამოქალაქო ახო ველზე ამგვარი მობილიზაცია არ ჩანს და პირიქით არსებულმა პოლიტიკურმა პოლარიზებამ, კვეთრმა, ინსტიტუციების მოშლამ, ძალიან ზარდმა სიღარიბემ და ეკონომიკურმა უთანასწორობამ, ისე როგორც პანდემიურმა შეზღუდვებმა, რომელიც ხშირად ფიზიკური შეზღუდვის ფორმებსაც იღებს, ძალიან მძიმე დაღი დაასვა აქტივიზმს ჩვენს რეალობაში, ხო, პოლარიზებამ ყველა სხვა ალტერნატიული მოსაზრება ორგანიზებაში თან თქა გარკვეულწილად და ნამდვილად ერთი შეხედვით მკვეთრად უიმედო რეალობა ჩვენს ქვეყანაში. თუმცა მაინც პირველი დღის მსგავსად დღესაც გამოვთქვავ ოპტიმიზმს, რომ ხშირად აი ეს პაუზა, გაჩუმება, ხო, ქმნის ხოლმე ფიქრის და რაღაცა აი კრეატიული ხო რაღაცა ხედვების პოტენციალს და საერთოდ მე პოლიტიკურ პოტენციალს და შესაძლოა ეს ერთგვარი მიძინება და მიყუჩება რაღაც ეტაპზე ახალი ენერგიისა და ხედვების გაჩენის წინაპირობაც გაჩნდეს. ხო, მე ასეთი ოპტიმიზმი მქონდა პანდემიის დასაწყისშიც, ხო, რომ ის გარკვეული საჯარო ინტერესების სასარგებლო არჩევანს ახედვებს გააჩენდა საზოგადოებაში. თუმცა ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ვთქვათ, თუნდაც საქართველოში ესე მოხდა, ხო? და პირიქით, ვთქვათ, დერეგულაციისა და პრობლემის არაღიარების ინსტინქტები სამწუხაროდ უფრო ძლიერი აღმოჩნდა. ხო, ну, ყველა შემთხვევაში ის რომ ჩვენ რეალურ საზოგადოებრივ ინტერესებზე უფრო მეტი უნდა ვილაპარაკოთ, დემოკრატიის კრიზისზე უფრო მეტი უნდა ვილაპარაკოთ და უფრო მეტი და ინკლუზიური დემოკრატიული პასუხები უნდა გავცეთ და ის რომ გარკვეულწილად ხო, აი ეს უნდა შევქნათ ის ველები, სადაც შესაძლოა ძალიან ბაზისურ და მარტივ საკითხებზე, ხო, რომელიც ჩვენ თითქოს უკვე ჭეშმარიტება გონია რომ ამაზე მსჯელობები უნდა დავაბრუნოთ და ჩვენს მსჯელობას უფრო მეტად მივცეთ, ხო, ეს ეთიკური ღირებულებითი შინაარსი. ხო და ხშირად დემოკრატიული ჯგუფებიც მანტრებივით იმეორებენ ცალკეულ წარმოდგენებს და ნუ არსებული მედიის პირობებში ეს კიდევ უფრო მეტად არის შინაარსის განდაცლილი. მგონია რომ ეს მნიშვნელოვანია და პრინციპში ყველა მომხსენებელი ამაზე თანხდებოდა. ჩვენ შეგვიძლია რომ შევისვენოთ 5 წუთით და უკვე ანდრია პეტოსთან ერთად დავბრუნდებით მშელობით. ვფიქრობ რომ ეს მოხსენება ასე საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ეს ჯგუფები და ეს პრობლემები ვთქვათ იგივე აღმოსავლეთ ევროპის კონტექსში უფრო დიდი ხანი ადგას, შესაბამისად დემოკრატიულ ჯგუფებს პასუხისძიების უფრო მეტი გამოცდილებები აქვთ, მათ შორის ამ პასუხების ძიებაში შეცდომების დაშვების და ან საინტერესო პოზიტიური გამოცდილებების ქონის და ზუსტად ვიცი რომ ანდრია პეტოც სწორედ აი ამ გამკლავებისა და პასუხის სტრატეგიებზე ისაუბრებს უფრო მეც და მგონია რომ ძალიან ლოგიკური და საინტერესო გაგრძელება იქნება. ამიტომ ამ ეტაპზე დაგემშვიდობებით და 5 წუთში ჩვენ შეგვიძლია უკვე ახალი პანელით დავბრუნდეთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ტრანსლირებითაც და ჩვენ შეგვიძლია რომ კითხვები მივიღოთ ასევე ონლაინ. ამიტომ გთხოვთ ანდრეა ველით თქვენს მოხსენებას. Please. Thank you very much, Tamta, for the invitation. Can you hear me well? Yes. Thank you. I mean, I'm really sorry that I cannot be there with you in person, because that's always a great opportunity to meet colleagues and friends in Tbilisi. I'm really honored to be a part of this very important series of events. And I would like to share my screen for the presentation. And first of all, I wanted to thank you all for the support of Central European University. There was demonstration, there were so many important supportive gestures in the past years when CEU was forced to exile and from Budapest to Vienna. But you also know that the attacks started with attacking gender studies and the gender MA in gender studies in 2017.
and it ended up deleting the well-performing MA program in gender studies from the accredited study list. So, and if gender studies is being attacked, that's always a bad sign because more horrible things are actually coming. So gender attacks on gender studies is like the canary in the coal mine. If the canary is dead, you should be ready to evacuate very quickly, right? So, but what is new here? What are the new elements of this particular situation? First of all, this political mobilization, which is inviting and mobilizing tens of thousands, hundreds of thousands of people to go to the streets, protesting or supporting issues which hadn't been the case. So in Paris 2013, there were nearly a million people on the streets protesting against the gay marriage, legalizing gay marriage. It's a transnationally coordinated action. So you can, if you see something in Paris, very soon you see it in Tbilisi, or you see it in Washington, or you see it in Vienna. This movement operates via fear and hate. So this is a very different language which is being used. And it also creates a new terminology. It's, and I will talk a little bit about this, if this new or is this something which has been warmed up, or this is a kind of new terminology, which is equality, equating with sameness, defining family as children, ignoring mothers and other members of the family. And it's using the scientific evidence in a manipulative way, and it redefines science as a tool for in this fight for hegemony. And and it is connected to the church, especially the Catholic Church. And in the different context, I will be arguing the different other religious institutions are also allied in order to make this alliance. And I'm not sure if you know this particular book, which is on the right. This is the Catholic lexicon. And here the definition of family and gender are really important sources to understand Catholic Church actually intervened into this particular debate. So in this talk, I think you are convinced that this is something worth discussing, right? So in this talk, I will be speaking first about the previous explanatory frameworks. Then I will bring in two new concepts, gender as symbolic glue and the polypore state. And then I will talk a little bit about consequences and strategies. So what do we learn from this? What is this, right? So what, I mean, the colleagues and the and the observers and academics were really surprised by these vicious attacks, which were against colleagues and also against certain legal frameworks and also against certain policies. And the first interpretation was that this has a religious origin. Right, this is a Kulturkampf, in a sense that this is a fight between the laic state and the different churches. And Roman Kuhar actually used this terminology, saying its aim is to secularize the discourse, to clericalize the society. So, in a sense, this kind of discussion, which is on the one hand on the first level, they do not look like religious arguments, but on the, because this is about, you know, whose family is better to educate children and so on. But it actually clericalizes, re-clericalizes a society which is not necessarily connected to religious thinking. And they are actually, the Vatican and the Catholic Church and the other churches also produces discourses, agents, and the agents will be very different, individuals, NGOs,
and also in certain countries, gongos. I don't know if you are familiar with this concept of gongo, the government-sponsored NGOs, which look like NGOs, but they are actually getting the support of the state, and they are just executing the agenda and the program of the state, hiding behind this very kind of convenient framework of gongos. And also it has got this coalition of religious fundamentalists, different religious fundamentalist groups. So if you read the, look at the Russian Orthodox Church or the Polish Catholic Church or the different evangelical churches, you see that they actually align in their aims and in their activity. So the question is this a kind of old anti-feminist argument, or is this something new? Is this a new phenomenon? And of course, some of you who are listening to this talk are very familiar with this traditional anti-feminism, which is usually puts women in the kitchen and doesn't want women to be working, having paid employment outside the house. But I'm arguing in this talk that this is something new. This is fundamentally new what is happening here. Because the previous explanatory frameworks, I mean, think about those five elements. You can see my five. The five elements I was talking to you at the beginning, what is new here, can be explained differently. And the easiest explanation is calling it a backlash which is, you know, coming from the early 1990s, when the Thatcher, Reagan, this neoliberal takeover threatened women's reproductive rights and the different elements of women's rights. But this backlash framework actually assumes that before that, this was fantastic. And now there is a temporary backlash. And when we move forward, this will again continue where it was stopped. And this is a very problematic framework on so many different levels, including that this past 30 years of neoliberalization, the global neoliberalization, actually did not produce a success story for women's emancipation or any form of equality, but rather contributed to the different polarizations. The second explanatory framework is this authoritarianism, calling Erdogan, Putin, Orban, whoever, authoritarian leaders. And this is, of course, coming from Hannah Arendt and this old debate about authoritarianism and going back to Nazi Germany. And there is this kind of issue about the historical analogies that they are very convenient to use. They are very convenient because you think you know what you see, because you have a toolkit, you have a kind of mental map through which you actually understand what is happening. On the other hand, if you are using this framework, then there are certain elements, certain tendencies, certain concepts which you will actually miss. So I would consider the historical analogies very useful, but extremely dangerous and intellectually sometimes very sloppy. The issue, the critical approach to neoliberalism, which I will be actually arguing, is something which offers lots of opportunities. And I will get back to this concept of how to critically look at neoliberalism as a tendency which contributed to the present crisis. The issue of geography, is this specific to a certain country? Is this specific to a certain region? Is this a global phenomenon? And I'm actually arguing that this is a global phenomenon and one of the big dangers, and I will get back to this point in the conclusions, when we are understanding it only in the national framework, saying that only in the Czech Republic, we in Slovenia, we in Brazil, instead of looking at the big picture,
and translating that particular big picture to the present situation and also to the present local level. There is also a framework which some of you might have read, Judith Butler's contribution in The Guardian, and she's basically calling those who are protesting on the streets fascists. And on the one hand, this might be useful, on the other hand, it ignores several aspects. And I would like to also contribute to a more nuanced analysis with this talk. Also that those who are working on this movement, they are very much inclined to conspiracy theories. So that's why, is this a top-down phenomenon or is it a grassroots phenomenon? Because some of the colleagues seeing certain conspiracy behind and some the secret organizations. And I'm not saying that there are no secret organizations behind certain actions, but this is not enough, because it doesn't explain the popularity, it doesn't explain the millions of people on the streets, it doesn't explain why so successful those political forces are, who are using this anti-equality rhetoric in their political campaigns. Also, the anti-colonial frame is interesting, because those who are attacking anti-gender, who are attacking gender, they are often arguing that gender is a colonial concept. And this is a freedom fight against the colonial oppression. So this is on the one hand interesting, on the other hand, not sufficient. So I just would like to put this on the table, that we might want to think about in a more nuanced way. The other explanatory framework is what Graf Korolchuk in their recent book called the opportunistic synergy, that these movements actually do not have any kind of serious ideological program, but they are exercising the illiberal pragmatism. So they are picking and choosing concepts, programs, enemies as they think would be helpful to improve their poll standings. So this opportunistic synergy is supporting the this point of that these illiberal forces are just using certain concepts without any meaning. So what has happened? Let me just very briefly introduce you to a very kind of schematic chronology in order to be on the same page. So what has happened? So the first phase started, and then you see some uncertainty in the numbers. Is it 95 or 2006? It really depends on the local context from where you can actually count the beginning of the attacks on gender as a concept, gender studies as a scientific discipline, gender studies scholars as an enemy figure. 1995 is there because of the Beijing Declaration, which is really a turning point in this story, because from 95 onwards in different sites, there were already preparations made in order to create this language, this program to attack gender studies and gender studies professionals. And it actually started with the attacks on the Istanbul Convention. And they are looking at these forces are using the Istanbul Convention to portray it as a Trojan horse, which is destroying the community, the nation, you name it. And also the sexual education at schools. And these are the two, at the beginning, these were the two points in the on the agenda. And this popped up in the different national contexts differently. And what were the strategies of the gender studies communities and gender studies experts? Some of them just ignored it, saying that this will pass as everything is just passing. Or they started to explain what gender is. And they saw that this is happening because they were unable so far to articulate a
what gender is, or the others were stupid enough not to understand what gender is. And they try to also argue with European Union norms, with human rights discourses. So we were entering into pro and contra debates in the media, organizing counter demonstrations, sometimes ridiculing the opponent, saying that how come that this person did not understand that gender is not what this person believes gender is. Also, this naming and shaming was also used, and also that trying to reclaim the conservative terms, because these terms which are used in this this fight, they are classical conservative terms. But what is new is how they are actually using it. So that actually poses one of the difficulties when we are fighting against the this anti-gender movement, to differentiate and to understand that it is really fundamentally different than the conservative movement. And then came the second phase, when it was a vilification and the brutalization. And it was connected with the 2015 so-called migration crisis, when the anti-gender movement was and the different actors in this movement were using the this migration, so-called migration crisis, for speeding up and accelerating the attacks on gender studies, and the language and the attacks became more and more violent. And then the Ordo Iuris, this organized Catholic movement, also came in. And in some countries where the state was captured by the anti-gender forces, certain legislation was also introduced, defining what a family is, regulating adoption. So, which already had a serious impact on everyday life of certain individuals. So, because in the first phase, this kind of discussion was happening in the social media, in some of the media outlets, but it was really all so-called only impacting those who were attacked as individuals or representative of certain community. Here, some communities were actually attacked in this second phase. So what were the strategies? Trying again to explain what is happening, trying to enlighten those who are attacking that what is happening. Also humor was used very often, some memes. And what was a new element, organizing debates outside the traditional urban centers or intellectual centers, trying to, you know, open up this very close claustrophobic discussion. And also some individuals put their face and their own authenticity to this debate. And that changed the whole discussion. Also by the second phase, gender studies scholars recognize that media is crucial. So they have to be present, they have to be active. There has to be a media strategy. And they were trying to create alliances with progressive political actors, and also with kind of unusual suspects like moderate conservatives or progressive Christians. So I can tell you that in the Hungarian case, the Association of Feminist Theologians turned to be the most successful alliance strategy. And then we are in the phase three, just to, I mean, this is a chronology which is just giving you a kind of insight into what's happening. Of course, in the different national context, this is very different. Then from 2018, the term gender is disappearing. Instead, the LGBTQIT ideology, or whatever is coming up, the rainbow plague. And because gender did not actually fulfill the promise what the anti-gender movement activists, think tank leaders hoped
that it will fulfill. And I will talk about this a little bit later. So instead of gender, anti-gender, gender ideology that is passé by now, but rather talking about this rainbow plague or the rainbow attack, which they are actually using discursively. Because that the aim is to create a kind of ideological populism, which is coherent. And this coherence needs to be created because as I already argued with this illiberal pragmatism, it turned out that they have got very different practices and different contents in the different activities. They are using this elite versus people discussion, this classical populist distinction, and a very successful effective politics. If you remember, I started with these five characteristics that what is new here, and the re-enchantment of political debate is something which is really new here, because the emotions which were previously somehow banned from politics, what Max Weber called the bureaucratization, how the modern politics was created, now this re-enchantment is going back to the reaching back to this politics of emotions as far as the mobilization is concerned. They are using welfare chauvinism, distributing certain goods and welfare provisions to those whom they consider worthy to be receiving those, and this is not necessarily connected to the neoconservatism, because this is a new form of state. And I will get back to this point that distributing all those welfare provisions is actually an important element of the mobilization, that they are buying those supports. And they want legitimacy and also a voice in the public sphere, access to the certain state resources, and importantly, redefine what science is, what is considered to be scientific. So these are the three phases with very different aims, very different understanding. So why is this happening? First of all, I'm arguing that because of the structural failures of the European or global neoliberal project, and this neoliberal project left several individuals in an uncertain, atomized, exploited position, who are looking for alternatives, who are looking for certain political, emotional offers. The second answer is this dark legacy of the European and the global history, namely that also the post-45 period really did not face the history and the consequences of the persecution of the Jews and the other minorities in Europe. And the dark legacy of European history was only handled on a kind of superficial level after 1945. And therefore, these kind of attacks are redefining modernity and creating a kind of anti-modernist rhetoric, defining modernity with this neoliberal European global North modernity. Schroeder, who is a Polish feminist, called this an alliance between the church and the stadium. And the church, whatever church is, religious fundamentalism, and stadium, the populist mobilization and the different forms of masculinity, which are also performed in sport stadiums. This is a hegemonic fight for controlling, to redefine what human rights are, who has got what kind of rights, and also questioning the concept of universal human rights. And it redefines the neoliberal representative democracy, creating new cleavages and cutting through political parties. And I will get back to this point, that what are these new cleavages? And that's when this concept of gender as symbolic glue will be helpful, because that explains why gender. Why gender became this symbolic glue, why gender became so important.
because let's say in early 2000, gender studies scholars were working in their offices, in the ethics or in the cellar, and really nobody cared about what they are actually doing. Different NGOs were doing their small little work, but they were not really considered as really serious political actors. And this process that gender became so important, gender became this symbolic glue, and I will get back to this point, what this symbolic glue means, is actually what Eric Fassin calls this paradoxical recognition, that our work as gender studies scholars and gender studies activists had been acknowledged because we became the targets. And our field, our life, our activity became the battlefield on which this new Cold War being waged for the future I would say, even humankind. So, but why gender? Because of the complexities of the concept of gender, because of the meaning of gender. And this is a kind of analytical, and I will get back to these complexities of the concept of gender. And this analytical problem that we should first understand what is happening in order to understand what kind of strategies we can actually apply in order to fight back against these horrendous attacks, horrendous and organized attacks. So this can be a cultural war. I already mentioned the Kulturkampf between the state and the church. It can be a regional, as Agnieszka Graf was arguing that this is the post-communist Europe exceptionalism, that this is the region where this anti-gender fights actually had been happening the most. It can be considered as a European unifying attempt to eliminate differences and to with targeting LGBT groups. Again, gender becomes a symbolic glue in this geopolitical fight, in this new Cold War, that who belongs to where. But I'm using this concept Cold War not in the historical sense, but the Cold War as othering, an ideological othering and fighting against the other with the ideological means. And it also helps us to rethink secular human rights-based civil organizations and their outreach, because I already mentioned this funny term, the gongos, right? The government-sponsored NGOs. And somehow there was this assumption that the civil society and the NGOs are good and they are supporting progress. And they are not necessarily, because the civil society and the NGOs had been also hijacked by this illiberal turn. And we need to redefine enlightenment and the progressive emancipatory tradition in a critical way, and to understand how enlightenment was based on the us and them and the exclusion, and also to create this belief that there are the masses which needs to be enlightened. So the enlightenment was, in a sense, a kind of elitist project. But the real question is to understand what makes these anti-gender movements appealing, and what are those societal problems which not properly dealt with, which makes them to emerge. And that's why this the previous strategies to use media and to try to influence conservative politics, and also the personal insulations and activism and online activism, they are all fantastic, but they are only scratching the surface, right? So we all need to understand this process, but the media, the church, the conservative politics, the activism, the personal activity, but it's not enough, because we have to understand what is the why gender became the symbolic glue. What's the problem with gender, right? And there are four points I'm building now on Esther Kovács' work, that this is when gender was first used, this in the English-speaking context, and this is Anne Marie Kay's argument, that in the 1970s, the US anti-discrimination legislation, they used gender to substitute sex.
because in this Puritan US context, to mention sex was not acceptable. So they came up with this term gender, which is from the beginning actually meant sexual differences. And then in policy analysis, gender is simply used to substitute women, right? And then the third level, when gender is actually used, the third meaning of gender is it's an analytical category to describe the social quality of distinctions based on sex, the power structures in a given society between men and women, and the roles, possibilities, and constraints attributed to those being born and female. So this is actually the definition which is used in the Istanbul Convention. And that's why it's really interesting to see how this definition is actually misused, appropriated by those who are fighting against this concept. And the fourth meaning of gender is gender identity, the person's felt sense of identity, their disidentification being born male or female. So what do we learn from the previous strategies, the failures? The first of all, that the explanation based on the national specificities are not sufficient. We in Hungary, we in Austria, we in Georgia, it's not enough. Say, because it's a global movement. Second, saying the same loudly, gender is important, that's also not enough. The naming and shaming, and also calling those who are on the streets with their banners demanding certain policy change and calling them deplorables, to use Hillary Clinton's ill-famous term, is also not a strategy. And also very often entering in this pro-contra debate is not helpful because it's already a lost fight when you are framed in a pro and contra debate. So what are the two new concepts I promised you at the beginning that I think are helpful to move out from this problem? The first is this gender as symbolic glue, which is a concept we developed with Veronika Grzebalska and Esther Kovács. This is an open access article, so you can read it. It's a Polish leftist journal. And we argue that gender became a proxy for the rejection of the current societal order. It's a redefinition of citizenship, a key rhetorical tool for neoconservative actors who aim to build a new common sense about what normal and legitimate. So gender is a proxy, right? It's some even argue that this is an empty signifier. I would not go for that far, that it's an empty signifier. I would say this is a proxy for certain aims. And it's an attack against the language of politics which has become unsuitable to describe the reality of more and more people, and more broadly against the disenchantment of politics in a Weberian sense. So gender became this place where all these debate about what is normal, what is legitimate, how many children you should have, how you should live, what kind of sexual life you should be living, how you should organize your household, are actually debated extremely heatedly and in a re-enchanted language. And this re-enchantment is something that I will get back. There are also other interpretations like this, that it's a fundamentalist answer to a wider social problem. And gender became a symbolic glue because it managed to glue together different concerns. And this gluing together is a curse. And it makes extremely difficult to fight against these attacks, because first you have to take one step back, take a big breath, and think what the heck they are talking about. Because very often they are using very smart discursive strategies, somehow conflating different meanings, different concepts, that you are in a losing position and the losing side to fight or to even combat or argue. So they are sometimes
glue together different issues which are really do not glue together. And there are very different triggers in very different in the different countries. And that's why I emphasize that's a transnational movement, which is actually waged on the national level. So if you see a post on a Facebook book, on a Facebook page of a colleague in Estonia holding an A4 size paper that I'm not a feminist because I love my family in Estonia, you can be sure that the same poster will be appearing in Spanish, in Georgian, in Hungarian, in Polish, because this is a transnational movement which is using the very same toolkit on the national level. And there are organizations which are actually transmitting this message. And the European Union is considered like an unpleasant aunt, you know, whom you don't invite to your birthday party, but you knock on her door when you need some money. So that's what we see now is that the European Union is kind of bureaucratically far away in Brussels, but this is the moment when and very few scholars and activists actually got involved in the European Union affairs in a kind of critical way. But now, you know, there are serious expectations that this aunt, this unpleasant aunt who is so boring and unpleasant would do something. But unfortunately, this is not the case because the European Union will not come to rescue on the national level, because that needs to be, this fight needs to be fought by the actors. And gender became this symbolic glue because of the problems of the human rights language, and also because of this atomized society, which is the result of the neoliberal term. And I already talked about the disenchantment in the language, and also that previously, this is the Nancy Fraser argument, that the neoliberal consensus was not really questioned by the different progressive forces. So the second concept I would like to bring in is the polypore state. And before I do that, I would like to draw your attention to this article we wrote in the Huffington Post with Veronika Czebalska. Also, we have a peer-reviewed article which was read by 283 scholars, and because this is the community which is working on this field. But this Huffington Post article was read by more than 400,000 people and was translated to French and Spanish and Estonian and Portuguese. So, I mean, and Turkish. So, I mean, this is a big success. So that also raises the question of scientific communication, that you should not confine yourself only publishing in peer-reviewed articles. So we actually argued that this is a new form of state, and we use this polypore. Before you start Googling what the heck is this polypore, this is this mushroom which lives on the trunk of the tree. It's a parasite which is using the resources from the tree. And it's an extremely biological metaphor. And I already see that you are flagging that, this will not fly. But let me just say that this metaphor can help us to understand what is happening and can help us to fight against this illiberal pragmatism. Because this polypore state, we argued in this article, actually operates with three different modus operandi. The first is the parallel organizations. It creates parallel organizations, gongos, universities, research institutes, which are doubling the already existing, mirroring the already existing institutions. It operates with the security narrative. So everything is a threat. Gender studies scholars, migrants, LGBTQI activists, everybody's a threat who needs to be defeated. So this is this kind of freedom fighter rhetoric, which is there. And the third is that it operates via familialism. It is not family politics. The polypore state is not doing family politics, because there is nothing wrong with the conservative family politics. But this is different. This is familialism. It means that certain families are more privileged than other families. And it focuses on this particular. So what kind of
strategies are possible. First of all, the gender equality in their understanding is that equality between men and women is not like equality between men and women, but they are not necessary against the same dignity of men and women. So this is a possibility to introduce new language, to speak about problems using their language, like dignity, and appropriating that concept of dignity. And you think this is impossible? Then I would suggest you to think about the end of the 19th century women's movement, what kind of strategies these women's movement actually used in order to achieve those aims which we are actually enjoying, benefits we are enjoying today. Using professional strategies and not conspiracies, and do not use these defensive strategies, but rather to be a proactive, and also to use and also ask critically, what is the responsibility of the progressives, that they, what are those issues which hadn't been addressed that they, these forces are actually able to address in a kind of way that they are getting all this support, and again, ask the question, what makes them appealing and rising? What are the societal problems not dealt with properly that makes them emerge? This is the main message. If you ask me why I'm doing this talk, I'm doing this talk for this particular message, that we should ask for the content, we should ask for the values, we should ask for the program, the agenda, what makes them successful, and try to somehow get them. So what do the progressive actors are doing wrong? Are we wrongly communicating, or these representatives of democracies and progressive actors, the democratic consensus since 1945, not responding to societal challenges, and going back to the democratic values is actually what I'm arguing that should be somehow important to do, to address the issues of the neoliberal politics and also the disenchantment. So strategies to be proactive, and independent strategies, and not always look at what they are saying and react to that. So it happens to me so often that I'm called by a journalist saying that X said this, please comment on this. And I'm saying, I'm not commenting on X, but if you are happy, I mean, I'm ready to comment on the issue on which X was commenting. Spoiler, the journalist is not interested in my comments, because the media logic is that there is this for and against dichotomy, and unfortunately this is not contributing to a dialogue, it doesn't contribute to a peaceful society, it doesn't contribute to consensus, but to polarization. We should address the root causes and not only the issues on the surface, and we need to connect the local levels and the experiences, and not come from the center or the capital and explaining to the locals who should think, but rather start from the local problems, trying to connect it with the different issues. So the dialogue is important to prevent the escalation or the de-escalation. I mean, the explanation is important, but not enough. We should find new allies, and also we have to find a new language to talk about these issues, because it's really urgent. It's really urgent to find these new strategies. Why? And it's because our world is at the moment totally poisoned by this discussion and by this pro and contra and by these hate speeches, and people are and their futures are being stolen from them. So, but I just would like to finish with this
kind of positive note, which is, I think, very much needed in our gloomy times. Because this paradoxical recognition, which I already mentioned, Eric Fassin's term, what gender studies, gender equality, gender issues are enjoying today, is actually a political possibility. It's a political possibility that these scholars, activists who are working on this field are getting much wider public attention as they had before. I mentioned that 10, 15 years ago, we were working in our offices in the attic and in the cellar, and nobody really cared about what we are actually doing. But now, this is different. What we also learned in the previous years is that this European infrastructure, which was expected to save CEU, which was expected to save gender studies MA program, which expected to save the those individuals who want to adopt children, it's weak, it's not working. So some actually argue that this whole anti-gender movement is a test to undermine from within the European unity, because Europe is expected to be a community of values, and it's obvious testing those values that it doesn't work. What I also learned in this previous years and in this generous introduction, Tamta was mentioning that I had been very active in the previous years, both politically and academically, to avoid the reactive reaction is the most difficult, because it's so easy to comment on somebody else's work. But why don't we come up with our own agenda, with our own work, and ignore what they are saying? Because these kind of media bubbles, which are out there, they are inviting for this reactive communication, and that in this echo chamber, they are creating this huge messages and contribute to the spreading of the messages. And very often I see the lack of political imagination, what our feminist future can be, but luckily, there is now a robust work going on thinking about feminist political imagination. And the transnational policy transfer is something which we failed to track, because from Brazil, Russia, Turkey, Hungary, Romania, these policies are being translated, and not only the good concepts are traveling, bad concepts are also traveling, especially when they have got a lot of money. And I'm sure you are following that particular investigative journalistic work, which is following the money from US and Brazil to the European Union and also in other countries to finance these gongos in order to implement the policies which had been already implemented somewhere else. And I would like to give you an example. When in Hungary, the MA in gender studies was deleted from the accredited study list, the youth movement of the far-right Flemish party was in Budapest. So when they returned to Belgium, they immediately petitioned the rector of the Ghent University in Belgium that they should also delete the MA program from the accredited study list at the Ghent University. And when the rector received this letter, immediately alarmed the other rectors of the Belgian universities. And that's why the Belgian Rectors Conference was the first official statement supporting academic freedom and supporting gender studies programs, because they were saying that this is nonsense that a political party is intervening into academic programs. But this was a reaction in Belgium, right? But recently in Denmark, as you know, the gender studies programs were also attacked by the social democratic leftist government, and they don't want to give financial public money to these programs. And then I was on a roundtable discussion, participating at the roundtable discussion with Danish colleagues who were saying, what shall we do?
what shall we do? I mean, we knew that this is happening in faraway countries, we know little, but in Denmark, so what shall we do? And that is a reflection on the problems of feminist solidarity and the feminist networks that they don't, I mean, of course, they signed the different petitions in 2017 supporting the gender studies in Hungary, but then with a signature, they thought, okay, that's happening in faraway East, it will never happen in Denmark. Bad news, it did happen in Denmark, right? Also, this orientalization that this is happening somewhere else. This will not happen. I mean, this is also really not helpful. And I would like to finish with this state capture, this concept of state capture when certain political parties and political groups are actually capturing the state and using the revenues for their own enrichment and also using higher education as a business. And this state capture is also very much present in the higher education when they are recognizing that higher education is important and higher education is lucrative, right? So what we need is besides this paradoxical recognition, the re-evaluation of the role of the public and private universities, because if there is a state capture, then the private universities are the centers of liberty. Gender studies became this pop science, popular science. It's a great opportunity. Because of the COVID, the return of the expert is actually again opening up possibilities. The academic authorization process should not be hijacked by these forces, but should be kept for expert. And this new academic evaluation system should be also kept for expert. So we need new survival strategies, new collaborations, and new alliances. And this is my last slide. Who are you afraid of? Why are you afraid of the education? And this is a story I would like to finish with, you know, with a happy note and with a kind of encouraging story. When three universities in Budapest were doing an active strike to support the CEU and also gender studies. And this, because of the illiberal states are obviously controlling labor rights and labor relations, only active strike could be organized, which means that you have to do the same, you have to be at the same workplace, but you can choose what you are doing. And interestingly enough, in these three universities, the colleagues were offering the same courses, they were teaching the same classes, but they were introducing the gender component of that particular class. So they knew that there was a gender component. They knew those words. They haven't quoted them. They knew the authors, but they haven't used their work. They knew that this was important, but they haven't included into the curriculum. So we needed this paradoxical recognition. We needed this, you know, this wake-up call. But if you look at this picture, you see that there are lots of people who are mobilized in order to protect progressive politics. And that's what we need to do. So I'm really grateful for this opportunity to talk to you today. And I'm, of course, accepting questions. Thanks a lot. Thank you so much. It was indeed very great lecture. Მეგობრებო, თუ გვაქვს კითხვები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში თქვენ მოგმართავთ. არის თორე კითხვები? ამ შემთხვევაში მე შევეცდები, რომ პირველი კითხვა დავსვა. პირველ რიგში ვისაუბრებ თავად ძალიან მოკლედ ქართულ კონტექსტზე. ჩვენ საკმაოდ მძიმე პერიპეტიები გადავიარეთ ბოლო წლებში.
ეს უკავშირდებოდა ნეოლიბერალურ ეკონომიკურ ექსპერიმენტებს საქართველოში და სახელმწიფო შენებლობის ავტორიტარულ გამოცდილებას. ეს უკავშირდებოდა მკვეთრად კოლონიურ ენას, როცა ჩვენ ვთქვათ იგივე დასავლეთზე ვსაუბრობთ, ხო, რომელიც ხშირად გაგებულია ყოველგვარი კრიტიკის გარეშე, ყოველგვარი დათქმების გარეშე, თუნდაც ანტიგენდერულ ჯგუფებზე როცა მსჯელობთ, საქართველოში მათ უწოდებთ პრორუსულ ჯგუფებს, თუმცა საერთოდ არის ამ შეხედულებაში გამოტოვებული ის მობილიზაცია და გამოცდილება, რომელიც თუნდაც ამერიკაში ან ევროპაში არსებობს ამ კუთხით. სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში პრობლემა არის ის, რომ ეს ჯგუფები მეტწილად არიან და მხარდაჭერილები ხელისუფლების მხრიდან. მათ აქვთ სამართლებრივი იმუნიტეტი, მათი ძალადობრივი გამოცდილებები არ ხდება სათანადო რეაგირების საგანი პოლიციის მხრიდან. ამავდროულად მათ აქვთ პოლიტიკური იმუნიტეტი, მათმა ნაწილმა პარლამენტში შესვლაც მოახერხა და აქვთ ტელევიზიები, რომელიც რომელსაც ეროვნული მაუწყებლობა აქვს და ძალიან რთულია მხოლოდ სამოქალაქო ორგანიზაციებისთვის შეჭიდება ამ პრობლემასთან, იმიტომ რომ ერთის მხრივ შენ უსაფრთხოებას სუსტად იცავს სახელმწიფო და მეორეს მხრივ და მას არ აქვს ბაზისური პასუხიც კი ამ ჯგუფებზე, მინიმალური პასუხიც კი. და მეორეს მხრივ იმფონზე, როცა შენ პროგრესული პოლიტიკური პარტია არ ყავს, რომელიც სერიოზულად უპასუხებს ამ მიზეზებს, რუთქოზებს, ასე ვთქვათ, აი ამ პრობლემისა, შენი მცდელობები ძალიან სუსტი შეიძლება იყოს როგორც სამოქალაქო აქტორის. როგორია თქვენი დაკვირვებით ჩვენი მსგავსი ქვეყნების გამოცდილება, სადაც სახელმწიფო ლოიალობა არსებობს ამგვარი ჯგუფების მიმართ, სადაც პროგრესული პოლიტიკური პარტიები არ არის და თითქმის ვერ შევხვდებით მემარცხენე პოლიტიკურ გაერთიანებებს, ძლიერ გაერთიანებებს და სადაც, რა თქმა უნდა, უნდა ვახსენოთ ძალიან ძლიერი საეკლესიო გავლენები, რომელიც ღრმად არის გამჯდარი კოლექტიურ იდენტობაში და გარკვეულ სოციალურ პრაქტიკაში, ხო? აი ამ რთულ რეალობაში რა პერსპექტივები შეიძლება გააჩნდეს ჩვენაირ სამოქალაქო ჯგუფებს, ხო, სადაც ამ ტიპის გამოწვევებია? Thank you very much. This is can you hear me? Can you hear me? Yeah, okay. Thank you. So I would say that the way how you presented it is of course the first reading it sounds hopeless, right? But please think about that other countries are very similar to Georgia in a sense that the neoliberalism destroyed those countries very much the same way, that there is no effective trade union movement, the progressive parties are struggling or non-existent, civil society organizations are struggling with this impossible task of trying to act like a state. So I would say that you know, the parties are coming and going. So if the moment that there is not a leftist party, it doesn't mean that it cannot happen that there is a leftist party a month from now. Because the voters are actually looking for and different offers. And this political offer can come from the left. What is a major tragedy that this anti-gender forces are appropriating
using the leftist strategy, the leftist distributive policies, the leftist welfare policies in order to secure their political position and the support of the voters. And the progressive parties had been previously aligned with the neoliberal forces and the austerity policy. But you know, that can be changed. I mean, politics is about change. So and there are lots of examples when political parties are just, you know, growing and mushrooming. And that's why I use this concept of the polypore, this mushroom, because the tree remains there, no matter that the polypore is sucking the energy and copying and appropriating and mirroring and instrumentalizing, the tree is there. So that's why, you know, you can be very critical to this biologizing metaphor, but it actually helps you to understand that the tree is there, and the tree will be there for a long time, because even the polypore needs the tree. The polypore will not destroy the tree, because then in itself, it will be self-destructive. So this is the first part of the story, the parties, right? So parties can be, you know, born in a small apartment, 10 dedicated individuals can form a party and they can change the history of a region. And we have seen that so many times in the history, that if you look at the history of the Fidesz, the Hungarian illiberal party now, you see that there were 5-10 dedicated young men who decided that they will support each other no matter what happens to them. And they basically hijacked the country, this group of men, young men who are not that young anymore, but still very powerful now at the moment. As far as the civil organizations are concerned, there is this illusion, which I already hinted, that the civil organization should act like a state. So they should be acting like a state. I would say that civil organizations and civil society actors should think critically about their roles and what can they do now. And there is this overpowered state, and definitely should not get into a fight where the state is totally overpowered. Let me give you an example. The best example is the CEDAW reports. For those who are not familiar with the UN language, the CEDAW report is expected to be submitted by each government about the status of women. This is a fundamentally important document, which is a kind of standardized questionnaire, which all the UN member states who signed the CEDAW convention about the status of women should submit. And then there is a possibility for the different actors to submit shadow reports, because of course the governments love to prove that they are fantastic and they did everything what is possible, but the shadow reports are there to correct that view. I suggest you to have a look at the shadow reports of those countries which are hijacked by illiberal forces, and you see that the quality of the shadow reports decreased enormously, and not because the women and other experts got more and more stupid by time, or they forgot what they knew before, or they forgot the methods, but because they don't have resources comparable to the state to put together that particular report. They don't have paid time, they don't have offices, they don't have access to the data. So basically this is a fight for the resources. So what I would suggest as a possible strategy for the civil society organizations is first to try to organize transnationally and to identify those problems which are transnational issues, and try to fight those issues on the transnational issues on the national level, and also to try to help each other with this know-how. Just go back to the CEDAW report example. This is a know-how, right? How to write a shadow report. And to support those who are actually writing those shadow reports, for example, would really make the difference, because the local activists, the local experts, the local NGO leaders, they know
What are the issues? Where are the sources? Where does the government cheat? But they need support. They need a kind of transnational solidarity. So I would say that this is the strategy for the future, because this is a transnational fight, which is fought on the national level, and the NGOs will play a crucial part in this, but not in the way how it had been previously played, but in a different way, and a kind of innovative and interesting way, because the NGOs are connected to the local actors. They have access to the local actors, to the local community, to the local issues. So they can actually address those issues. So, but let me make a very important point here, because no matter whom I'm actually talking to, the civil society activists are sad, tired, depressed, exhausted, underfunded, and sad. But the fight against these illiberal forces, this anti-gender movement, cannot be won with activists who are sad, tired, underfunded, depressed, and exhausted. So first, the change will come from inside, from this feeling that you are happy and you can do something for the others. So the self-care is the first important resistance strategy. And of course, I know that the structures are out there and the structures are difficult to fight. But first, you have to empower yourself and your spirit, your soul, your body, in order to think creatively about how you can actually fight that fight. And if you are sad, tired, exhausted, and depressed, that doesn't help anybody. First of all, not you, not your loved ones, and not the fight against the anti-gender movement. So I just would like to advocate first to take a step back, take a big breath and think about how can I change the way how I'm living to have an enjoyable life. And this enjoyable life is not connected to more consumption and more money and whatever, but to have this feeling of freedom and this space to breathe. And there are lots of structural issues, right? And I don't want to underestimate the importance of structural oppressive factors and the impact of different differences. But the change should come from you, from your own body. And that's the first priority for me, and I think for the fight again for a better world. Thank you. Thank you so much. It was very inspirative. Bojan, please. Yes, thank you, and thank you, Professor Petu, for this very exhaustive talk. I was thinking maybe I should say something at some point, at this point, and then run downstairs to have some dinner because the restaurant will close soon. But I will keep listening to you. It's very useful that you mentioned leftist activism now replying to the previous question, and I was wondering what you think about actually leftist groups who are appropriating this anti-gender discourse. This is something that surely happens in the post-Yugoslav space that I study, but also across Eastern Europe and maybe probably across Europe generally. Definitely this anti-gender discourse is not something that we would necessarily connect only with the right-wing conservative groups, but it appears also in those initiatives that we would consider feminist or leftist, Marxist, for example. So it is, as you now talked about exhaustion and pain and sadness, it is particularly sad and painful to, you know, encounter transphobia among some of our feminist comrades from yesterday. So how would you go in terms of this issue? Thank you very much. Thank you. I think this is the $1 million question, right? So what to do with the different differences? What to do when people whom you think you know what they should think
they don't think the way how you think they should. And here I would, my position is extremely open and tolerant that, I mean, these differences are coming from somewhere. So first is we have to understand from where these differences are actually coming, and then trying to create this dialogue. And of course, you can say that there is no dialogue with those who are saying this and this and this. On the other hand, you know, I had a pre-life in politics. And what I learned in politics is that you have to be extremely pragmatic in order to build alliances if you want to achieve your aims. And I already mentioned that this kind of anti-gender movement is creating new cleavages and new political kind of camps or groups or whatever. So this left and right, I'm not particularly convinced that this is helpful, but I would rather go for the issues. And here is where my pragmatism comes in. So I'm really happy to align with anybody who is ready to fight for the same causes, what I consider important, because we have got one thing in common. So let's celebrate that we have got one thing in common, and let's try to fight against the others who don't agree in this particular point in politics. So I, you know, I'm an academic who is writing books and trying to speak out for different issues and different different values. And if they, if certain groups are inviting me to share my views, I always do that because I think that values and ideas matter, and dialogue and discussion are the only weapons we have got at the moment. So I'm sorry to use this militarized language, but at the moment in this Kulturkampf we're actually pushed into, we also need to think strategically about the position of the major liberal values, which is equality, liberty, and solidarity. So these three values are the needs to be fought for, and I'm ready to align with very different forces in order to protect those values. Thank you. Thank you. Thanks. So if there are any other questions? What are these questions? Kavi Megobreba. Ვერ მომძებნე იმის ხელისასაწერი ადგილი. I'm შეიძლება. I'm sorry I couldn't find this how to raise that. ქართულად დავსვაკით ხა? ხო როგორც გინდათ. როგორც გინდათ. დიდი მადლობა ანდრია, ძალიან საინტერესო და თან ინსპირაციული ლექციისთვის. ძალიან ბევრი რაღაცის თავმოყრაში და ხელახლა გააზრებაში დამახ, მაგრამ რაც მოვისმინე. ერთი ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ერთ-ერთი ბევრ სხვა რაღაცასთან ერთად, რაც თქვენ თქვით აი ამ პრობლემაზე, პოლიტიკური წარმოსახვის ნაკლებობის, რომ მართლაც ეს ჩვენი რეაქციულობა მართლაც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა. იქნება ეს ფემინისტურ ბრძოლაში, თუ იქნება სხვა საკითხების გარშემო მობილიზებაშიც, რასაც მე ვხედავ, თქვათ იგივე ბჭვალებში მემარცხენე ქოზებს, რასაც უწოდებთ, ასევე იმაშიც მართლაც ეს პოლიტიკური წარმოსახვის ნაკლებობა, რასაც თქვენ უწოდებთ, ანუ ის რომ გქონდეს პოზიტიური იდეალის რამე დონეზე დაზუსტ სპეციფიკაციის რაღაც შესაძლებლობა, ხო, შეთავაზე რომ პოზიტიური შინაარსი იმისა, რისთვისაც ვიბრძვით. მაგრამ ეხლა რო ვფიქრობდი ამაზე მეც მიფიქრე, რაც თქვენ თქვით როგორც პრობლემაზე, უცებ გამიშთა ესეთი შეკითხვა, რადგან თქვენ ასე კარგად გაქვთ ნაკლები ეს ультраმემარჯვენე თუ ანტიგენდერული თუ ამ მოძრაობებს, რასაც უწოდებთ. აი მათ წარმატებას როცა ვუყურებთ, შეგვიძლიათ თქვათ, რომ მათ აქვთ ასეთი პოზიტიური რაღაცა, რასაც თავაზობენ, თუ
ისინიც ასევე მაინც უფრო მეტად რეაქციულები არიან. თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმით გჯობიან, რომ რაღაცა პოზიტიურს მართლაც თავაზობენ. აი, არ ვიცი, ეს კითხვა მაქვს მე, ანუ რის გარშემო ისინი მობილიზებას ახერხებენ, არის ის პოზიტიური შინაარსები, რაც ჩვენ გვაკლია ამ წუთში, რაშიც კრიზისი გვაქვს, თორე ახლა ფემინიზმს ახსოვს, რომ ქონდა ასეთი იდეალები, ხო? აი, ეს კითხვა მაქვს. Thanks a lot, Tamar, for this question. I think this is, again, a very important, crucial strategic question. And I believe that those who are mobilized and those who are supporting this kind of ideas, this concept, this movement, we have to understand why this is happening, why they are supporting, why they are going to the streets, why they are carrying a banner that I am... I love my family, therefore I'm not a feminist. So what is happening? Why? What is this illiberal political offer, which actually gets lots of electoral support? So if you look at these different countries, of course, political scientists are, who are ready to die for a distinction or a good terminology, they are speaking about these authoritarian electoral democracies or so. I mean, there is a certain election process, right? And how in this election process, the liberal forces are actually getting votes. It means that certain voters believe that they should be voting for these forces. And interestingly enough, if you look at the distribution of voters, you see that the poorer the constituency is, the more ready to vote for these illiberal forces, because there is a hope, there is a imagination, there is a belief that their life will be better. So these political forces actually could offer a kind of political future or a kind of symbolic future, which is a way how these people actually would like to live. And it's a very bad strategy to tell them that they should not think what they are thinking, but rather understand what is what these illiberal forces, these anti-gender forces are offering to them, which is so popular. Let me give you an example. If you look at Poland or Hungary, you see that these the peace and the Fidesz are actually distributing enormous amount of public money to mothers who are producing children. And it is a step towards social motherhood, being mother, to be a mother and being paid by the state. And of course, feminists had been talking about this unpaid care work for decades. Guess what these political forces are doing? Implementing that kind of feminist political program in a combined with a certain exclusionary politics, because not all mothers are equal. Because those mothers who do not have a kind of long-term paid employment, which is very often the case with those women who are living in the northern eastern part of the in Hungary or in impoverished regions in Poland, they are not eligible to certain provisions. But in Poland, they are moving towards the guaranteed minimum income, which is again a leftist political program. So you see that's why this polyporn is such a great metaphor, because they are using the same programs. The mushroom is taking the ideas, the program from the state, and it implements it, but only for maintaining, sustaining its power, right? Not for the growing of the tree, but only for the polyporn. So for this mushroom. So I would say that
illiberal anti-gender forces are actually creating a certain alternative, a certain way of life, which is meeting the expectations and the concerns of several voters. So the first question is, why is this happening? And then try to think about what can be done in order to hijack, to instrumentalize this kind of politics, which were already taken from progressive politics. So of course, the leftist populist discourse is not necessarily a possibility or a real alternative, but starting to deeply understand what went wrong is the first step we have to take. Didi Matloba. Pick up from Zalian Amums Uravi that a pick up from Zalian Amums Uravi lecture or goods theory is a biscuit as a practical of his toilet. The Zalian Didi Rauden of it and Irugamus Lebabis, the Kuroba Saputs Nabota, Kansak Travelers as a Opi crop, organizable cupabis, Vinsa Hastrat again, Mr. Bashiari and Trentan, the Matlats, Didi Matloba Milakata Hado, Professor Andreas. Როგორც ხედავს ხო კითხვები არ არის თوارის გთხოთ რომ იმანიშნოთ სხვა შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რომ დასასრულისკენ წავიდეთ კიდევ ერთხელ მინდა პროფესორ ანდრიასს მადლობა გადაუხადო ჯერჯერობით ჩვენს რეალობაში ასე თქვა ультраконсерваტული ჯგუფების გავლენები მასშტაბური არ არის მათ არ აქვთ მასობრივი მხარდაჭერა ისინი უფრო მეტად პარტიზანულ სტრატეგიებს ირჩევენ თუმცა მკვეთრად ძალადობრივს რომელმაც რა თქმა უნდა ცალკეულ ვითარებებში შექმნა მსხვერპლი და რომელმაც ესეთი მძიმე ტრავმატული გამოცდილება შექმნა აქტივიზმს რამაც ესეთი დაასუსტა ის და შეიძლება ითქვას რომ გარკვეული ესეთი მსუსხავი ეფექტი მოახდინა ჩვენს რეალობაში ნამდვილად სახელმწიფო მხარდაჭერა როცა სახელმწიფოს მხარდაჭერის და მოკავშირე პოლიტიკური პარტია არ შეიძლება რომ ყავდეს ეს სიტუაციას არ თვლებს თუმცა საქართველოში მაინც აქტივისტური ჯგუფები აკადემია ახერხებდა ცალკეულ შემთხვევებში სუსხის უნარიანობის ჩვენებას და მაინც შეიძლება ვიქონიოთ იმედი, რომ მიმდინარე დისკუსია, ისევე როგორც ის გამოწვევები, რომელიც წინაშე ჩვენ რეალურად გავართ, ჩვენ ახალი ფიქრისკენ და ახალი შესაძლებლობებისკენ გვიბიძგებს. ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ სამოქალაქო ორგანიზაციებს, გარკვეულად აქტივიზმს აქვს მნიშვნელოვანი გამოწვევები საქართველოში. ეს შეიძლება დაუკავშირდეს მის ენჯოიზაციას, მის კვეთრ ვიწრო ექსპერტულ გამოცდილებებში ჩაკეტვას, ველთან, საზოგადოებრივ ჯგუფებთან, გრასრუტთან, პირდაპირი კავშირის გაწყვეტას და ხშირად საზოგადოებრივ ინტერესების წარმოდგენის სისუსტეს. Შეიძლება ის დაუკავშიროთ პოზიტიური მოქალაქეობის პრაქტიკის სისუსტესაც ჩვენთან უფრო ხშირად სამოქალაქო ორგანიზაციები დაკავებულები არიან სახელმწიფო ინსტიტუტების კრიტიკით, მასთან დაპირისპირებით, მაგრამ სოლიდარობის პოზიტიურ პრაქტიკებს, აი მოქალაქეობის პოზიტიურ პრაქტიკას, თავისუფლების პოზიტიურ პრაქტიკას ნაკლებად ქმნით, რაც საბოლოოდ როგორც საზოგადოებას გვასუსტებს. ფიქრობ, რომ გუშინდელი ლექცია, რომელიც ბოჟან ბილიჩმა შემოგთავაზა და დღეს უკვე პროფესორმა ანდრეამ, ნამდვილად უნდა დაგვაფიქროს ჩვენი ორგანიზების, ჩვენი სტრატეგიების, ჩვენი დღის წესრიგის ცვლილების აუცილებლობაზე და გარკვეულწილად გაგუჩინოს ოპტიმიზმიც, რომ
შეიძლება მცირე ჯგუფებსაც კი თუ ისინი ნამდვილად საზოგადოებრივ ინტერესებზე ადგილობრივ საჭიროებებზე იქნებიან ორიენტირებული და სოლიდარობის სათემო ორგანიზების საინტერესო გამოცდილებებს შექმნიან ჩვენ შეიძლება აღმოგვაჩნდეს პოტენციალი. შესაძლოა საქართველოში კიდევ ერთხელ ამბობ იმის გამო რომ ჯგუფებს ერთი შეხედვით მასობრივ ფარდაჭერა არ აქვს ჩვენ მათთან დაკავშირებულ არადემოკრატიულ დედემოკრატიულ რისკებს სათანადოდ არ ვაფასებთ. თუმცა მგონია რომ ეს არის დროებითი ეს ამიმედად და ამიმედზე ყოფნა, იმიტომ რომ ამ დროისთვის ჩვენ საზოგადოებაში ან კვეთრად კონსერვატიულ ასე თქვათ განწყობების აკუმულირებას ახდენს საპატრიარქო, თუმცა როგორც კი ის არსებულ ნდობას შეარყევს და რაც გარკვეულ პროცესებს უკვე უკავშირდება, ხო, თუმცა მთავარი ფაქტორი, რომელიც ამ დროისთვის საპატრიარქოს ლეგიტიმურობას ქმნის, არის მოქმედი პატრიარქი, მაგრამ სხვა რეალობაში ნამდვილად ამ ტიპის სოციალური ნდობის მოპოვება საპატრიარქოს გაუჭირდება და აი ამ პირობებში, აი ამ ცვლილების პირობებში ჩვენ უნდა ველოდებოდეთ, რომ არსებული კონსერვატიული ტიული განწყობები ბის მობილიზებაზე კიდევ უფრო აქტიულად ჩაერთვებიან სხვა არასაეკლესიო უფრო სეკულარული ჯგუფები და მაშინ ის მობილიზაცია და წინააღმდეგობები თუ თავდასხმები რომლებიც ამ ჯგუფებში შეიძლება შექმნან შეიძლება კიდევ უფრო მასობრივი და რთული იყოს. ამიტომ ნამდვილად ეს არის საკითხი, რაზეც ქართულმა საზოგადოებამ, ორგანიზაციებმა, აქტივისტურმა ჯგუფებმა რაზეც ფიქრი უკვე უნდა დაიწყონ და ხო ნამდვილად ესეთი და ბუნებრივი ოპტიმიზმი, მის თავისთავადი ოპტიმიზმის იმედი არ შეიძლება გქონდეს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ის კრიზისი, რომელიც დღეს აქტივისტურ ჯგუფებს, სოციალურ მოძრაობებს დაუდგა, მას შეიძლება სწორი თვითრეფლექსირების პირობებში გარკვეული ტრანსფორმაციის როლიც გქონდეს. თუმცა მნიშვნელოვანია ამაზე საუბარი, ამაზე მსჯელობა, ამაზე წერა და სწორედ აი ამ ფიქრის პროცესში ყოველ შეიძლება რაღაცა ტიპის პოტენციალი დავინახოთ. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია სხვა სოციალური მოძრაობების, აკადემიის, აქტივისტური ჯგუფების გამოცდილების გაზიარებაც, იმიტომ რომ ზოგიერთ ქვეყანაში და ზოგიერთ საზოგადოებაში ეს დაძაბულობები კიდევ უფრო შორს არის წასული და ამდაგვარად შეიძლება ის გამოგვადგეს. თუმცა რა თქმა უნდა, იმ დათქმით, რომ ჩვენ სწორედ არსებული კონტექსტის და სპეციფიკების სუსტი შეფასება და გაადგილობრივება უნდა შევძლოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას. მე აქვე გადავხდი კიდევ ერთხელ მადლობას ბოჟანს, პროფესორ ანდრეას შესანიშნავი შემონატანისთვის და კონტრიბუციისთვის. დიდი მადლობა ჩვენს ადგილობრივ მომხსენებლებს, რომლებიც გუშინდა დღეს ამ საკითხებზე ძალიან საინტერესოდ გვაფიქრებდნენ. მე უნდა ვთქვა ისიც, რომ ჩვენ ამ ეტაპისთვის თარგმნით ორივე სპიკერის, ხო, ძირითადად თადი სპიკერის ტექსტებს და უახლეს პერიოდში ეს ტექსტები იქნება ქართულ ენაზე ხელმისაწვდომი, რაც ფიქრობთ, რომ ადგილობრივ დისკუსიებს ხელ შეუწყობს და კიდევ უფრო მრავალფეროვანს გახდის. გემშვიდობებით, უღრმესი მადლობა.